BMG. დილა მშვიდობისა, საქმიანი დილას ვიწყებთ 31 იანვარს და მზადებით თებერვლის შესახოთ, რა თქმა უნდა, საქმიანად. კომპანია ქართული MGM-Taxi H&M-ის ოფიციალური მიმწოდებელი გახდა. კომპანია ბრენდის H&M-ის მკაცრი ტექნიკური და სოციალური აუდიტის გავლა მოახერხა, რაც იმას ნიშნავს, რომ ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში H&M-ის მაღაზიებში პროდუქცია Made in Georgia გაიყიდება. მთავრობა სტარტაპებისათვის საგადასახადო შეღავათებს აანონსებს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის განცხადებით, განეხილება საშემოსავლოს ან DGG-ის ნაწილში შეღავათების დაწესება. ეროვნულმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი 25 საბაზისო პუნქტით 6.75%-მდე შეამცირა. ეს იმას ნიშნავს, რომ 72,745 მომხმარებელს ესხებზე საპროცენტო განაკვეთი შეუმცირდება. ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა გუშინვე ამავე თემაზე საუბრის შემდეგ BMG-ის მიერ TPC ბანკის საქმეზე დასმულ კითხვაზე კომენტირებისას თქვა, რომ ეროვნული ბანკის შეფასებით მიმდინარე გამოძიება არ მოახდენს ბანკის ფუნქციონირებაზე ნეგატიურ გავლენას. კობაგონეტაძე ასევე აღნიშნავს, რომ TPC ბანკის საქმეზე ის დამატებით ინფორმაციას ვერ გაავრცელებს, რადგან ინფორმაცია კონფიდენციალურია. აზიის განვითარების ბანკი $700 მილიონი ახალ პროექტებს დააფინანსებს. დაფინანსება მოიცავს ზუგდიდის, მესტიის, ასევე თელავის, ახმეტის, თუშეთისა და თბილისის არეალებს. 2018 წელს საქართველოში გაცემული მშენებლობების ნებართვების რაოდენობა წინა წელთან შედარებით 2.8%-ით არის შემცირებული. 2018 წელს ნებართვების ყველაზე დიდი წილი მრავალფუნქციურ საცხოვრებელ კომპლექსებზე მოდიოდა. სოფლის მეურნეობისა და გარემოს დაცვის მინისტრის ლევან დავითაშვილის განცხადებით კი სოფლის მეურნეობის სექტორში მოქმედი სახელმწიფო კომპანიები დარგის განვითარებას ხელს უშლიან. ისევ ლევან დავითაშვილის განცხადება, რომელიც აღნიშნავს, რომ სახელმწიფოს მიერ განხორციელებულ პროგრამებზე უკუგების მაჩვენებელი პოზიტიური ფიქსირდება. მინისტრის თქმით, უწყება ცალკეული მიმართულებებით პროგრამების შემუშავებისას დეტალურ კვლევებს ეყრდნობა. მერია კი საფეხმავლო ხიდების ნაცვლად ქვეითთა გადასასვლელებს მოაწყობს. ამ წლის მიმდინარე წელს თბილისში 19 საფეხმავლო ხიდის დემონტაჟი და მათ ნაცვლად შუქნიშნებით რეგულირებული ქვეითთა ერთდონიანი გადასასვლელების მოწყობა ანონსდება. მშვიდობისა, კიდევ ერთხელ სუპერ ამბით ვიწყებთ დღევანდელ საქმიან დილას. სულ მალე ევროპაში მოგზაურობისას H&M-ის მაღაზიიდან ახალი სამუსით გამოსულები აღმოაჩენთ, რომ მილანში, პარიზში, მადრიდში ან რომელიმე სხვა ქალაქში ნაყიდი ახალი ნივთი საქართველოშია შეკერილი. კომპანიამ ბრენდის მკაცრი ტექნიკური და სოციალური აუდიტი გაიარა. Made in Georgia იარაღით კი ტანსაცმელს ქართული კომპანია MGM-Taxi ევროპულ H&M-ს უკვე ოფიციალურად მიაწვდის. გასული წლის აპრილში ამოქმედებულ საწარმოში წლიურად $6 მილიონი ტანსაცმელი იკერება და ამ ყველაფრისათვის ფაბრიკაში 280 ადამიანია დასაქმებული. ინვესტიციის ჯამური მოცულობა წინასწარი ინფორმაციით $3 მილიონი, თუმცა შესაძლოა ესეც გაიზარდოს. შეფასე MGM-Taxi ქართულ რუმინული ინვესტიციით შექმნილი საწარმოა, რომელიც რუმინული ტანსაცმლის მწარმოებელი კომპანიის ოტოროუზის შვილობილი კომპანია გახლავთ. თავის მხრივ ოტოროუზი კი პროდუქციას მსოფლიოში ისეთი ცნობილი ბრენდებისთვის კერავს, როგორიც არის მაგალითად Umbro, Koma და ასე შემდეგ. უნდა აღვნიშნოთ, რომ კომპანიამ სააგენტო საწარმოო საქართველოში ფარგლებში უახლესი ტექნოლოგიის საკერავ მანქანამ დანადგარების შეძენა მოახერხა და სწორედ ასეთი რეჟიმით და სტარტით ფუნქციონირებს ერთ წელზე ნაკლები დროა. ასეთი ამბები და ძალიან კარგი მოსასმენი უნდა იყოს ალბათ ასეთი სასიხარულო სიახლეები და ამერწმუნეთ მათი მოყოლაც უფრო საინტერესოა, ვიდრე თუნდაც ენდიის კვლევების ნაწილი, როცა ირკვევა, რომ ახლად გამოკითხულთა უმრავლესობა ფიქრობს, რომ საქართველოში კორუფცია გავრცელება
გავრცელებულია. კითხვაზე თქვენი აზრით ზოგადად რამდენად გავრცელებულია ქვეყანაში კორუფცია? გამკითხულთა 30% მიიჩნევს, რომ ძალიან, 21% ფიქრობს, რომ საერთოდ არ არის გავრცელებული, 34%-ის აზრით ქვეყანაში კორუფცია მეტნაკლებადაა გავრცელებული. რაც შეეხება კორუფციას ინსტიტუციებში, გამკითხულთა 31%-მა NDA-ის კვლევაზე აღნიშნა, რომ სამინისტროებში კორუფცია ძალიან გავრცელებულია, 40%-მა ამ კითხვაზე პასუხისას თქვა, რომ მეტნაკლებად არის გავრცელებული, 14%-ის აზრით საერთოდ არ არის კორუფცია და 33%-მა კი პასუხიზე უარი თქვა. სხვათა შორის, სწორედ ამ ჩამონათვალში ხვდება ჩვენი ეკონომიკის მინისტრიც, რომელმაც გუშინ თქვა, რომ საქართველოში კორუფცია არ არის და ეს შეშფოთების საგანიც არ უნდა იყოს. არადა ვიდრე NDA განახლებულ კვლევას გამოაქვეყნებდა 29 იანვარს კორუფციის აღქმის საერთაშორისო ინდექსზე მოგიყევით, რომლის თანახმადაც კორუფციის დაბალი დონით საქართველო მსოფლიოში 51 ადგილზეა 58 ქულით. 2017 წელს საქართველოს 56 ქულა ჰქონდა და 46 ადგილს ეკავებდა, ანუ პოზიცია 5 ადგილით არის გაუმჯობესებული. თუმცა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოსთან დაკავშირებით უნდა აღვნიშნოთ, რომ ისინი წერენ, რომ უკუსვლა დემოკრატიის სფეროში, რაც მაღალი დონის კორუფციის საფრთხეს ზრდის და გულისხმობს, რომ ქვეყანა მომავალში დაკვირვებას საჭიროებს. NDA-ის კვლევის დანარჩენ ნაწილს აღარ ჩავყვები და ისევ საქმიან თემებს მიუბრუნდები გასაგები მიზეზების გამო. დედაქალაქის მასშტაბით დაგეგმილი ინფრასტრუქტურული პროექტების შემდეგ, რომელიც სხვათა შორის საქმიანი დილის ეთერში მერის მოადგილესთან დეტალებზე სასაუბროთ, კიდევ იქნება განხილვის თემა. გუშინ ინფრასტრუქტურისა და რეგიონული განვითარების მინისტრმა ტექნოპარკში მიმდინარე ფორუმზე რამდენიმე პროექტი დაანონსა, რომლებიც საქართველოს მასშტაბით უწყობას გეგმით აქვს გაწერილი. ვიცე-პრემიერმა, რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა მაია ცკიტიშვილმა ეკონომიკურ კონფერენციაზე აზიის განვითარების ბანკის, ანუ ADB-ის ახალ პროექტზე ისაუბრა, რომლის განხორციელებაც უკვე წელს უნდა დაიწყოს და 2020-ში კიდევ უფრო აქტიურ ფაზაში გადავიდეს. პროექტი ჯამში 700 მილიონი დოლარის ოდენობის დაფინანსებით მოიცავს ზუგდიდის და მესტიის, ასევე თელავის, ახმეტის, თუშეთისა და თბილისის არეალებს. ანუ სწორედ ამ ქალაქებში განხორციელდება სხვადასხვა პროექტები. ვიცე-პრემიერმა განაცხადა, რომ პროექტი არ მოიცავს მხოლოდ ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს და მის ფარგლებში გათვალისწინებულია მუნიციპალური ტრანსპორტის განახლება. იქ, სადაც ეს საჭიროა. ასევე ბიზნეს კომპონენტების დაფინანსება მცირე სესხების სახით. ერთ-ერთი ასეთი პროექტის ბენეფიციარი სხვათა შორის სვანეთი იქნება. მესტიის თემში, ლაღამის უბანსა და უშგულის თემის 4 დასახლებაში ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება დაანონსა. მაია ცკიტიშვილმა ეკონომიკურ ფორუმზე თქვა, რომ გათვალისწინებულია კომუნალური ინფრასტრუქტურის მოწესრიგება და ისტორიული კოშკების აღდგენა, რესტავრაცია. შედეგად ეს გადაწყვეტილება ყველა ეს რეაბილიტაციო პროექტი იქნება შემდგომში მხარდაჭერილი იმ საგრანტო სქემებით ან იმ შესაძლებლობებით, რომელიც უშუალოდ ადგილობრივ მოსახლეობას პირველ რიგში მისცემს საშუალებას, რომ იქ გახსნან თავისი გესტჰაუსები და კერძო ბიზნესი, საოჯახო ბიზნესი განავითარონ. რაც შეეხება მესტიის გარდა, ასევე ვიტყვი, რომ უშგულთან დაკავშირებით ასევე უშგულის 4 თემის 4 დასახლების გეგმა ასევე მზადდება, რომელიც დასრულების ფაზაშია და ასევე უშგულის ტერიტორიაზეც გვინდა უშგულის დასახლების თემის ტერიტორიაზე გვინდა შესაბამისად არსებული კოშკების აღდგენა. ყურადღება არც ბაკურიანს მოაკლდება, როგორც ჩანს, ამ შემთხვევაში მსოფლიო ბანკის დახმარებით ბაკურიანის სატრანსპორტო კვლევაზე მუშაობა მიმდინარეობს, რაც კურორტის განვითარებისათვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია. ამასთან დაკავშირებითაც გუშინ მაია ცკიტიშვილმა ისაუბრა. ახალი წლის სარდადადები, სადაც ადამიანს პიკური დატვირთვა აქვს ამ სეზონს, თუმცა ალბათ უბრალოდ ამ დროს ჩვენ ვხედავთ ერთიანად ყველა იმ პრობლემას, რომელიც ამ კურორტს აქვს. პირველ რიგში იმის გამო, რაც უკვე იქ მოხდა, როდესაც სიცივი მოწყობის გეგმებზე ან გეგმებზე საუბრობთ, ეს არის სწორედ იმ მოცულობების და ზოგადად ამა თუ იმ კურორტის განაშენიანების პოტენციალის სწორი შეფასება. მაშინ, როდესაც ჩვენ პატარა დაბაზე, სადაც ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის დროს გაყვანილ მცირე სოფლის სახის ქუჩაზე ვცდილობთ, რომ 20,000 ადამიანზე მეტი ერთდროულად გავატაროთ, რა თქმა უნდა, ჩვენ მივიღებთ იმ ვითარებას, რა ვითარებას გვაქვს.
ამიტომ ჩვენ ნაწილში პირველ რიგში მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ სოფლიო ბანკის დახმარებით ჩვენ ვუკვეთავთ სატრანსპორტო კვლევას, რომელიც მოგცემს საშუალებას დავინახოთ თუ რა არის გასაკეთებელი უკვე მუნიციპალური ტრანსპორტის თვალსაზრისით, რადგანაც ბაკურიანიც აღარ არის დაბა, ის არის და უნდა გახდეს და უნდა იმართებოდეს მათ შორის როგორც საერთაშორისო დონის კურორტი. სატრანსპორტო კვლევით სამინისტრო ინფორმაციის მიღებას ვარაუდობს, რომელიც საშუალებითაც დადგინდება თუ რა ზომის და რამდენი ავტობუსი იმოძრავებს კურორტზე, როგორ იქნება მოქმედების არეალი, მარშრუტები და რა ზონები შეიზღუდება ზოგადად კერძო ტრანსპორტისათვის. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი ამბობს იმასაც, რომ სატრანსპორტო სფეროში მსგავსი გეგმები არსებობს გუდაურშიც. მაგალითად, კობი საზოგადოებრივი პარკინგის მოწყობის ერთ-ერთი ტერიტორია უნდა გახდეს, ის რაც პრობლემურია ბაკურიანში, გუდაურისთვისაც კოლაფსის მიზეზი რომ არ იყოს, სამინისტრო სწორედ კობში საზოგადოებრივი პარკინგის მოწყობას აანონსებს. 2019 წელს გეგმავთ კობში საზოგადოებრივი პარკინგის მოწყობას იმისთვის, რომ უკვე კობი გახდეს მათ შორის მომსახურე არეალი გუდაურისთვისაც და ის ხალხი, რომელიც ჩრდილოეთიდან მოდის, ამ ტურისტები თუ ჩვენი ჩრდილოელი სტუმრები, მათ შეეძლებათ, რომ უშუალოდ კობში გააჩერონ თავისი ავტომანქანა და ისეთი სახით მოხვდნენ გუდაურში, რაც გუდაური სატრანსპორტო კოლაფსი რო გვაქვს ხოლმე განსაკუთრებით პიკურ სეზონებში, რა თქმა უნდა, ეს პრობლემაც მოხსნეს. მინისტრმა ასევე აღნიშნა, რომ შემუშავებულია კობის განვითარების გენერალური გეგმაც, რომლის თანახმადაც ამ ტერიტორიაზე შესაძლებელი არის, რომ 1800 ახალი საწოლი ადგილის მშენებლობა მოხდეს. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო აბასთუმანის განვითარების გენერალურ გეგმაზე მუშაობის დასრულებასაც მიმდინარე წელს აანონსებს. მინისტრი ამბობს, რომ კურორტზე წესრიგდება წყალგაყვანილობა, საკანალიზაციო სისტემა, ელექტროხაზები, ინტერნეტის ქსელი მოეწყობა, ასევე საზოგადოებრივი პარკინგი, სკვერები, მოკლედ რეაბილიტაცია ჩაუტარდება ბიბლიოთეკას, აშენდება ვიზიტორთა ცენტრი და სხვადასხვა სახის დამხმარე ტურისტული ინფრასტრუქტურა მოეწყობა, რაც დაინტერესებს ბიზნესს და ხელს აბასთუმანის განვითარებას შეუწყობს. ამასთან დაკავშირებით ბიძინა ივანიშვილსაც საინტერესო გეგმები აქვს და ვნახოთ გეგმებში როგორ ჩაეტევიან ვადებთან დაკავშირებით და ვნახოთ როგორ იქნება ჯამში ამ ყველაფრის განვითარება. მაიაც კიტიშვილმა კიდევ ერთი ჩვენი პარტნიორის და დონორის სოფლიო ბანკის მიერ დაფინანსებული დუშეთის ცენტრალური პარკის რეაბილიტაციის შემდეგ უკვე მომავალი წლისათვის დუშეთშივე ისტორიული ქუჩებისა და სახლების, მათ შორის ილია ჭავჭავაძისა და ეგრეთ წოდებული აპრელოვის სახლების რეაბილიტაცია რესტავრაციას დაგვიანოსა. ამ პროექტის მიზანი არის მათი პირვანდელი სახით აღდგენა, ასევე გზის საფარის, ტროტუარებისა და გარე განათებების მოწყობა. პროექტების განხორციელება კი ხელს მიმდებარე არეალში ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარებას შეუწყობს, რაც თავის მხრივ ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმების შესაძლებლობებსაც უნდა ზრდიდეს. ინფრასტრუქტურის მინისტრი ამბობს, რომ დუშეთი ერთ-ერთი ტურისტული ცენტრი გახდება. აქ 40 სახლზე მეტია, საიდანაც 24 სახლი არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი და ჩვენ გეგმავთ აი ამ შიდა ცენტრალური უბნის განვითარებას, თუმცა უშუალოდ დუშეთში მცხეთა-მთიანეთის გუბერნატორმა იცის, რა თქმა უნდა და ამ თემაზეც ქონდა საუბარი, უშუალოდ დუშეთში არის ძალიან საინტერესო ობიექტი, ეგრეთ წოდებული ჭილაშვილების სასახლე. ჩვენ რომლის თაობაზე არ ვიცოდით, ეს არის რაღაც შატოს მსგავსი შენობა, რომელიც დღეისთვის არის სამწუხაროდ მიტოვებული, ქონდა გეგმა იმ ტერიტორიაზე არქეოლოგიური მუზეუმის გაკეთების თაობაზე, თუმცა რაც დავინახეთ და ასევე როგორც კიდევ ერთხელ ვახსენებ, ეს ჩვენი ახალი ხედვა რეგიონების განვითარების თაობაზე გულისხმობს იმას, რომ მხოლოდ სახელმწიფო რა თქმა უნდა ვერ უზრუნველყოფს რეგიონების განვითარებას და ბიზნესის მონაწილეობის გარეშე შეუძლებელია მდგრადი ნაკადების შექმნა, მდგრადი მოზიდულობა იმ ადამიანების, რომელიც ამა თუ იმ რეგიონში წავა. ასე რომ ჩვენ ცოტა ხნის წინ ბიზნესის ასოციაციის დახმარებით, მათ შორის რომელთანაც უკვე ქონდა საუბარი, ვგეგმავთ ღონისძიება, სადაც ჩვენ ბიზნესს შევთავაზებთ, გავაცნობთ ყოველ შემთხვევაში დღემდე შეიძლება მათთვის უცნობ შენობებს, როგორც არის ჭილაშვილების სასახლე, როგორც ასევე ბორჯომში კავალერიის მუზეუმი.
სახლების რეაბილიტაციის თემა დედაქალაქშიც აქტუალურია. თბილისის მერიამ ვარკეთილში მესამე მასივში ავარიული კორპუსების ეგრეთ წოდებული ხრუშოვკების ჩანაცვლების პროექტის განსახორციელებლად ინტერესთა გამოხატვა კიდევ ერთხელ გამოაცხადა. გუშინდელ მთავრობის ხდომაზე კახაკალაძე ამჯერადაც იმედიანად იყო განწყობილი, რომ ინტერესი ამჯერად მაინც გაჩნდება კერძო სექტორის მხრიდან, რაც ერთგვარი დასაწყისიც უნდა გახდეს თბილისის მერის თქმით დედაქალაქში ავარიული კორპუსების ეტაპობრივი ჩანაცვლებისა. მე მინდა შევეხო კონკრეტულად ვარკეთილში მესამე მასივში მუნიციპალურ საკუთრებაში არსებულ 3 ჰექტარ ტერიტორიაზე ახალი უბნის განაშენიანების თემას ჩვენ დღეს ინტერესთა გამოხატვას ვაცხადებთ ამ პროექტთან დაკავშირებით, რომ მოხდეს ავარიული ხრუშოვკების ჩანაცვლება. კახაკალაძის თქმით, კონკრეტული პროექტისა და ინტერესთა გამოხატვის შესახებ დეტალური ინფორმაცია მერის ვებგვერდზე განთავსდება ტრადიციულად. დაინტერესებულ ადამიანებს და ბიზნესებს კი შეუძლიათ, რომ ეკონომიკის და განვითარების საქალაქო სამსახურსაც მიმართონ. უკონკურსოდ და უკვე აშენებული შენობების, მათ შორის საცხოვრებელი სახლების სტატისტიკა კი დასრულებული მშენებლობის რიცხვის და ფართის შემცირებას აჩვენებს. მონაცემები საქსტატმა განაახლა, თათია ჩაფეჩაძემ კი საქმიანი დილის მაყურებლისათვის ანალიტიკის მოკლე გრაფიკული ვიდეო ვერსია შექმნა. 2018 წელს საქართველოში გაცემული მშენებლობის ნებართვების რაოდენობა წინა წელთან შედარებით 2.8%-ით შემცირდა და 10.204 შეადგინა. დეკლარირებული მონაცემებით შენობა ნაგებობების საერთო ფართობი 6.200 კვადრატული მეტრია, რაც 4.4%-ით ნაკლებია. ნებართვების 72.6% ქვეყნის 3 რეგიონზე მოდის. ჩასატარებელი სამშენებლო სამუშაოების 48.3% თბილისზე, 13.6% აჭარაზე და 10.7% ქვემო ქართლის რეგიონებზე ნაწილდება. 2018 წელს ნებართვების ყველაზე დიდი წილი მრავალფუნქციურ საცხოვრებელ კომპლექსებზე გაიცა. ყველაზე მეტი შენობა თბილისში, კახეთსა და ქვემო ქართლში აშენდა. რაც შეეხება ექსპლუატაციაში მიღებული ობიექტების რაოდენობას 2017 წელთან შედარებით ის თითქმის 14%-ით შემცირდა და 2518 ობიექტი შეადგინა. ბიზნეს სიახლეები გაზპრომთან მოლაპარაკებები თებერვალში დასრულდება, ამბობს გიორგი ქობულია. მან ეს განცხადება ეკონომიკურ ფორუმზე გააკეთა ათობისა და გაზის სახელმწიფო სააგენტოს მიერ გამოცხადებული ტენდერით, რომელიც ნახშირწყალბადების რესურსებს ეხება პაკისტანური კონგლომერატია დაინტერესებული. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის ლევან დავითაშვილის განცხადებით კი სახელმწიფო საწარმოები სოფლის მეურნეობის დარგის განვითარებას ხელს უშლიან. მთავრობა სტარტაპებისათვის საგადასახადო შეღავათებს აანონსებს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის ინფორმაციით განიხილება საშემოსავლოს ან დღგ-ს ნაწილში შეღავათის დაწესება. გვჭირდება სტარტაპებისათვის სპეციალური სტატუსის განხილვა და ჩვენ ამას ვაკეთებთ, რათა სტარტაპებისათვის სპეციალური საგადასახადო შეღავათები შემოვიღოთ, ამბობს ქობულია. მანვე აღნიშნა, რომ დამწყებ ბიზნესებს შესაძლებლობა ექნებათ სხვადასხვა მექანიზმებით ალტერნატიული დაფინანსებები მოიპოვონ. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი 25 საბაზისო პუნქტით 6.75%-მდე შეამცირა. ეროვნული ბანკის ინფორმაციით ქვეყანაში ინფლაციის ზრდა მოსალოდნელი არ არის და არსებული პროგნოზებით სხვა თანაბარ პირობებში საშუალოვადიან პერიოდში მიზნობრივი მაჩვენებლის 3%-მდე დაახლოებით ირგვლივ მოძრაობა ანონსდება. როგორც იცით, გასული წლის ივლისში ეროვნულმა ბანკმა ზომიერად გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკიდან ეტაპობრივად გამოსვლის პროცესი დაიწყო. იმის გათვალისწინებით, რომ ერთობლივი მოთხოვნიდან მომდინარე ინფლაციის ნახი ამ ეტაპზე კვლავ სუსტი რჩება, კომიტეტმა მიზანშეწონებად მიიჩნია მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის შემცირება. არსებული პროგნოზები წლის განმავლობაში მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის შემდგომ შემცირებას ითვალისწინებს. განკაცრებული მონეტარული პოლიტიკიდან ეტაპობრივი გამოსვლის ან ნორმალიზაციის ტემპი დამოკიდებული იქნება ერთ მხრივ იმაზე, თუ რამდენად სწრაფად აღმოიფხვრება პოტენციური დონიდან მოთხოვნის ჩამორჩენა, ხოლო მეორე მხრივ თუ რამდენად ძლიერი იქნება საგარეო სექტორიდან მომდინარე რისკები.
ამავე პრესკონფერენციაზე BMG-ს დასმულ კითხვაზე პასუხისას თუ რა მუხლის დარღვევის გამო დაჯერებდა TBC ბანკი 1 მილიონი ლარით 2008 წლის ტრანზაქციის გამო კობა გვენეტაძე არც გუშინ გვიპასუხა. ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა უპასუხო დატოვებული კითხვა საზედამხედველო ფუნქციის კონფიდენციალობით ახსნა მარეგულირებლის დუმილი და კიდევ ერთხელ თქვა, რომ TBC ბანკი ფინანსურად მდგრადი ბანკია, რომლის რეზერვებიც მოთხოვნილ ნორმებს აჭარბებს. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი თვლის, რომ მიმდინარე გამოძიება ბანკის ფუნქციონირებაზე ნეგატიურ გავლენას არ მოახდენს. ეროვნული ბანკი მუდმივად ახორციელებს კომერციული ბანკების და მასზე დაქვემდებარებული სუბიექტების ზედამხედველობას საერთაშორისო პრაქტიკის მიხედვით და კანონმდებლობის ფარგლებში ეროვნული ბანკის საზედამხედველო ღონისძიებები როგორც ამ კონკრეტულ ასევე სხვა შემთხვევაში არ არის საჯარო და შესაბამისად ჩვენ არ ვართ უფლებამოსილი ამ დეტალებზე ვისაუბროთ. რომ სებმა კონფიდენციალურად დატოვა, მაგრამ რამდენიმე დღის წინ TBC ბანკმა დაუდასტურა მედიას, რომ 1 მილიონი ლარით ეროვნულმა ბანკმა ნოემბერში TBC დააჯარიმა 2008 წლის ტრანზაქციის გამო. შეგიძლიათ ეს რადგან უკვე ღია არის, რომ ვიტყვათ კონკრეტულად რის საფუძველზე, რა მუხლის დარღვევის საფუძველზე, რისთვის დააჯარიმა მარეგულირებელმა TBC. ეს მაინც რო გითხრათ. რადგანაც ეს ინფორმაცია იყო გავრცელებული TBC ბანკის მიერ, იქ ამ შემთხვევაში დამატებითი ინფორმაცია იმ შემთხვევაში თუ არსებობს ამის სურვილი, ისევ ამ ბანკისგან, ისე კომერციული ბანკისგან გამოითხოვოთ, როგორც მოგეხსენეთ, საზედამხედველო ღონისძიებები არის კონფიდენციალური. უმსხვილესი პაკისტანური კონგლომერატი საქართველოს ნახშირ წყალბადების რესურსებით დაინტერესდა. ალ-ჰაჯ ჯგუფის დელეგაცია საქართველოსშია. სტუმრად ინტერესია ნავთობისა და გაზის სახელმწიფო სააგენტოს მიერ გამოცხადებული ტენდერის მიმართ. ნავთობისა და გაზის სახელმწიფო სააგენტოში შეხვედრაზე ჯგუფის თავმჯდომარემ სენატორმა მომავალში ორმხრივად თანამშრომლობის სურვილი დააფიქსირა. ალ-ჰაჯ ჯგუფი ოპერირებს ბიზნესის სხვადასხვა სფეროში. კომპანია ფლობს ნავთობისა და გაზის ძებნაძიებისა და მოპოვების რამდენიმე ლიცენზიას პაკისტანში და წარმოადგენს შელ პაკისტანის სტრატეგიულ პარტნიორს, აქვს ასევე პარტნიორობა ნატოს ISAF-ის მისიასთან ავღანეთში. სახელმწიფო საწარმოების სოფლის მეურნეობის დარგის განვითარებას ხელს უშლიან ეს განცხადება სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა გააკეთა. მისი თქმით, სახელმწიფო კერძო კომპანიებთან კონკურენციაში არ უნდა შევიდეს. ამავდროულად ის ამბობს, რომ მთავრობის ჩარევა სოფლის მეურნეობაში აუცილებელია, თუმცა ეს უნდა ხდებოდეს სწორი კუთხით. ეს საწარმოები, რა თქმა უნდა, ეფექტურები არ არის და შემდგომში ჩვენ მემკვიდრეობად მივიღეთ არაეფექტური და წარუმატებელი საწარმოები, აღნიშნავს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი. სახელმწიფო საკუთრებაში კვლავ 11 ეგრეთ წოდებული სამთავრობო აგარაკი რჩება. მქონების ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით 2016 წლის ოქტომბერში წყნეთის სამთავრობო აგარაკებიდან 8226 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი და მასზე განთავსებული შენობა ნაგებობებია გასხვისებული. ობიექტის პრივატიზაციის შედეგად ბიუჯეტში 4.288.320 ლარია შესული, რატომ ვერ მოხერხდა მთავრობის მხრიდან ამ დრომდე დარჩენილი აგარაკების პრივატიზაცია, ეს უცნობი რჩება. BMG-სთან ზვიად ხორგუაშვილმა აღნიშნა, რომ იმ ფონზე, როდესაც თითოეული აგარაკის შენახვა გარკვეულ ხარჯებთან არის დაკავშირებული, ხელისუფლება მის აგრესიულ პრივატიზაციას უნდა ცდილობდეს და ხშირ შემთხვევაში ობიექტების ღირებულების შემცირებაზეც შეიძლება დაფიქრება. ნიუპრესის ინფორმაციით ქუთაისის მერიაში ცვლილებებია დაგეგმილი. მერიაში რეორგანიზაცია მიმდინარეობს, სიახლეები რაც გვექნება, მოსახლეობა აუცილებლად შეიტყობს მათ შესახებ. ასეთი არის ქუთაისის მერის გიორგი ჭიღვარიას პასუხი მისი მოადგილეების შესაძლო გათავისუფლებასთან დაკავშირებით დასმულ კითხვაზე. მერი არ გამორიცხავს, რომ მისი მოადგილეების გიორგი იობაშვილის და იუზა უგულავას თანამდებობიდან შესაძლო გათავისუფლება იყოს დღეს წესრიგში. ჭიღვარია მხოლოდ იმას აღნიშნავს, რომ რეორგანიზაცია მიმდინარეობს და შედეგები მოსახლეობას ეცნობება. მერიაში მიმდინარე რეორგანიზაციის დასრულების თარიღად თებერვალია დასახელებული. აქტიურად ვრცელდება ინფორმაცია ქუთაისის მერის მოადგილეების გიორგი იობაშვილისა და იუზა უგულავას მოსალოდნელი გათავისუფლების შესახებ უკვე რამდენიმე კვირაა. როგორც აღნიშნავენ, თანამდებობას დაემშვიდობება იმერეთის ვიცე-გუბერნატორიც გრიგოლ დალაქიშვილიც.
2018 წელს ახალციხის თვითმმართველობაში კი პრემია დანამატი 14-მა თანამშრომელმა მიიღო, მათ შორის მერიაში დანამატი ერთ პირზე, საკრებულოში კი პრემია 13 საჯარო მოხელეზეა გაცემული. სამხრეთის კარიბჭის ინფორმაციით ახალციხის მერიაში დანამატი 1000 ლარი მეორადი სტრუქტურული ერთეულის სივრცითი მოწყობისა და არქიტექტურის განყოფილების ხელმძღვანელმა დამატებითი ფუნქციების შესრულებისთვის მიიღო. ახალციხის საკრებულოში კი პრემია თანამდებობრივი სარგოს 100%-ის ოდენობით აპარატის 13 თანამშრომელზე ერთხელ გაიცა. 2019 წლის ბიუჯეტში საკრებულოს თანამშრომლების პრემია დანამატებისათვის 9900 ლარია გათვალისწინებული, მერიაში 38800 ლარი, ჯამში კი 48700 ლარია. უცხოეთის ამბებით, Apple-ის გენერალურმა დირექტორმა iPhone-ის რამდენიმე ფლაგმანურ მოდელზე ფასების დაწევის გეგმასთან დაკავშირებით ისაუბრა. გაიაფება იმ ქვეყნებში იგეგმება, სადაც ეროვნული ვალუტები ამერიკული დოლარის მიმართ მკვეთრად გაუფასურდა. რომელ ქვეყნებს ეხება ამ კორპორაციის გადაწყვეტილება, Reuters-თან საუბრისას Tim Cook-ს არ დაუზუსტებია. მან თქვა, რომ ფასების კორექტირება ისე მოხდება, რომ ის გასული წლის მაჩვენებელზე დაბრუნდეს. ვიმედოვნებთ, რომ ეს დაეხმარება ჩვენს პროდუქციას ამ რეგიონებში, აღნიშნავს კუკი და თქვა, რომ ადგილობრივი ვალუტების გაუფასურებამ iPhone-ი მკვეთრად გააძვირა. სავარაუდოდ ფასები დაიწევს თურქეთში, ბრაზილიაში, რუსეთსა და ჩინეთში. CNN-ის ინფორმაციით კი მალე ლონდონის გეტვიკის აეროპორტში ავტომობილებს რობოტები დააპარკინგებენ. სააგენტოს ინფორმაციით რობოტების ტესტირება წლის ბოლოსთვის დაიწყება. აეროპორტის ეს გადაწყვეტილება გრძელვადიანი სტრატეგიის შემადგენელი ნაწილია, რომლის ერთ-ერთი მთავარი მიზანიც ადგილის ოპტიმალურად გამოყენებაა, რაც შეიძლება მეტი ავტომობილი დააპარკინგდეს. გეტვიკის აეროპორტი 270 მანქანისათვის გამოყოფს ადგილს, რომელსაც რობოტები მოემსახურებიან. პროცედურა წესით საკმაოდ მარტივი უნდა იყოს. მგზავრები სპეციალურად გამოყოფილ კაბინაში შეიყვანენ თავიანთ ავტომობილს, პარკინგის საფასურს სენსორული ეკრანის მეშვეობით გადაიხდიან, გასაღებს კი თავად დაიტოვებენ. მანქანის პარკინგს რობოტი განახორციელებს. CNN-ი წერს იმასაც, რომ პროექტის წარმატებით განხორციელების შემთხვევაში აეროპორტი პარკინგის ადგილის რაოდენობას 2500-მდე გაზრდის. ახლა კი დრონები, რომელიც ასევე საკმაოდ აქტიურად უკავშირდება ტექნოლოგიურ განახლებასთან მთელი მსოფლიოს მასშტაბით. მაგრამ მაინც რამდენად უსაფრთხოა დრონები და მათი გამოყენება, ტექნოლოგიური მოწყობილობა, რომელიც ბოლო პერიოდში მსოფლიოს მასშტაბით გარკვეულ პრობლემებს ქმნის და ხშირად მისი გამოჩენა პანიკის საფუძველიც ხდება. ეს რის გამო საკითხავია. მოწყობილობა, რომელსაც ტერორისტული აქტების ორგანიზებისათვის გამოიყენებენ და რომლის გამოც აეროპორტების მუშაობა ფერხდება თან არა რამდენიმე საათით, ზოგჯერ დღეებითაც. და რატომ ამის პასუხს მარიამ ადამია ეძებდა და ახლა სიუჟეტს გაგვაცნობს. დრონი ერთი შეხედვით უწყინარი ტექნოლოგიური მოწყობილობა, რომელიც ასევე უწყინარი საქმიანობისთვის გამოიყენება ბოლო პერიოდში მსოფლიოს მასშტაბით გარკვეულ პრობლემებს ქმნის და ხშირად მისი გამოჩენა პანიკის საფუძველი ხდება. რადგან საზოგადოებამ დრონების გამოყენება ბოროტი მიზნების განსახორციელებლად დაიწყო. მათ შორის ადამიანებზე ჯაშუშობისთვის ან სულაც ტერორისტული აქტების მოსაწყობად. პანიკა განსაკუთრებით მძაფრდება თუ კი მოწყობილობას აეროპორტის ტერიტორიაზე შენიშნავენ, რადგან დრონი თვითმფრინავებსა და მის მგზავრებს ძალიან დიდ საფრთხეს უქმნის. ამის გამო კი აეროპორტების მუშაობა არაერთხელ შეფერხებულა. მსგავსი ინციდენტი 2018 წელს მარტში ოკლენდის აეროპორტში დაფიქსირდა, ანუ საქმიანობა დაახლოებით 9 საათით შეფერხდა იმის გამო, რომ ტერიტორიაზე დრონი აღმოაჩინეს. თვითმფრინავები, რომლებიც იმ დროს უნდა დაფრენილიყვნენ, სხვაგან გადაამისამართეს. მოწყობილობის მოძებნას კი თანამშრომლები ვერტმფრენის საშუალებით ცდილობდნენ. მსგავსი ინციდენტი ლონდონის ჰითროუს აეროპორტშიც დაფიქსირდა, სადაც ორი მფრინავი დრონი დააფიქსირეს, რომლებიც თვითმფრინავს საფრთხეს უქმნიდნენ. ამიტომაც აეროპორტმა დროებით შეაჩერა ფუნქციონირება. 21 დეკემბერს მოხდა ინციდენტი გეითვიკის აეროპორტშიც. გადაიდო რეისები, არ დაფრინდნენ თვითმფრინავები და ფაქტობრივად მთელი აეროპორტი პარალიზებული იყო. მიზეზი კი ის არის, რომ ასაფრენ-დასაფრენ ზოლზე დრონები გაჩნდა. ამავე მიზეზით დუბაის საერთაშორისო აეროპორტში 21 რეისზე მეტი გადაიდო ან სხვაგან გადამისამართდა. შედეგად კი აეროპორტმა 16 მილიონი დოლარით იზარალა. თუმცა ეს მხოლოდ მცირე ჩამონათვალია იმ შემთხვევებისა, როდესაც დრონების გამო აეროპორტმა მუშაობა შეწყვიტა და მნიშვნელოვანი ფულადი ზარალი განიცადა.
პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ახლა ამინდის პროგნოზის დროა გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით დღეს ამინდი საქართველოში ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასებით იქნება განპირობებული და მოსაოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. უნალექოდ ჩაევლის დღე აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან შესაძლოა იყოს ნისლიც. იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში მაგალითად 16 გრადუსი იქნება. ბათუმში დღის განმავლობაში ტემპერატურა 18 გრადუსს მიაღწევს, ქობულეთშიც 18 გრადუსია ნავარაუდევი, ანაკლიაშიც უნალექოდ ჩაევლის დღე და მაქსიმუმ 18 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ქუთაისში 17 გრადუსი იქნება, ზუგდიდში 15, ოზურგეთში 17 და ონში 9 გრადუსი. გორში 12 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა ნავარაუდევი, ცხინვალში 11, მარნეულში კი 8. რუსთავში დღის განმავლობაში 10 გრადუსი დაფიქსირდება. ახალციხეშიც 10 გრადუსია მოსაოდნელი, ისევე როგორც ბორჯომში. ბაკურიანში შედარებით ცივა და აქ მხოლოდ 6 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ახალქალაქში 5 გრადუსი იქნება, სტეფანწმინდაში 3 და თელავში დღის განმავლობაში მაქსიმუმ 10 გრადუსი დაფიქსირდება. თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე შესაძლოა იყოს ნისლი, სამხრეთ-აღმოსავლეთის ქარი იქროლებს 8-13 მეტრი წამში და მაქსიმუმ 9 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. აი ასე ამინდი გველოდება დღეს 31 იანვარს, ვიდრე ზამთრის ბოლო თვე დაიწყება. საკმაოდ ცივი დღეები გველისწინდა, დარწმუნებული ვარ, რომ არც თებერვალი მოგვაწყენს თავს და სიცივის მოყვარულებს კიდე გულს არ დაწყვეტს. საქმიან დილას ვიწყებთ, მოკლედ ჩვენ სტუმრობთან ერთად სულ რამდენიმე წუთში ვის უმასპინძლებთ, რა თემებზე ვისაუბრებთ და როგორ იქნება დღევანდელი დღის საქმიანი დასაწყისი, მოკლედ ვიდეო ანონსს უნდა გადავხედოთ და რეკლამის შემდეგ დაგებრუნდებით. 31 იანვარს დილას საქმიანად იწყებენ ზალ სარაჯიშვილი, ზურაბ ჩხაიძე, კახა შარაბიძე, ირაკლი ბენდელიანი, ვახტანგ ღლონტი, გიორგი იაშვილი და თეა კენჭაძე. საქმიანების მორიგმირს მანენა მანჩხელაძე გაგვაცნობს. დილა საქმიანია ტელევიზორზე. საქართველოს დღეს მილიონზე მეტი ემიგრანტი ხავს და ვერც ერთი ოფიციალური სტატისტიკა ზუსტ რიცხვს ვერ დაასახელებს, რადგან ხშირ შემთხვევაში ემიგრაცია ამა თუ იმ ქვეყნის ადმინისტრაციული კანონის გვერდისავლით ხდება. ემიგრანტების რაოდენობა ნებისმიერ შემთხვევაში საკმაოდ დიდია და სწორედ მათთვის ახალი შეთავაზება გაჩნდა. ქართული დიასპორისთვის ქართული პროდუქციის შესაძენად სპეციალური ონლაინ მაღაზიის ვებგვერდი sarajiშვილი.com შეიქმნა. როგორ მუშაობს ეს ვებგვერდი, რისთვის შეიქმნა და რაზეა გათვლა, არნაკლებს საინტერესო რა ტიპის პროდუქციის განთავსება მოხდება. სწორედ ეს იქნება და რა თქმა უნდა საინტერესო იქნება მწარმოებლებისათვის, რომლებიც შეძლებენ რომ ამ ვებგვერდის დახმარებით საკუთარი პროდუქცია ემიგრანტებს მიაწოდონ. სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ზალ სარაჯიშვილთან, რომელიც sarajiშვილი.com-ის დამფუძნებელი გახლავთ და ახლა სტუდიაში შემოგვიერთდა. მოგესალმებით ბატონო ზალ. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. დავიწყოთ თავიდან იმით საიდან გაჩნდა იდეა და რა სქემით აპირებთ რომ ეს საინტერესო შეთავაზება აქციოთ რეალურად მოქმედ ბიზნესად? ეს იდეა გაჩნდა ჯერ კიდევ მაშინ, როცა დიასპორის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატში მუშაობდი. ხშირი კომუნიკაცია ჰქონდა დიასპორულ ორგანიზაციებთან. ისინი ხშირად მართავდნენ გარკვეული ტიპის ღონისძიებებს და ყოველთვის იდგა პრობლემა, რომ ეს ქართული პროდუქცია წარმოჩენილი იყო ამ ღონისძიებებზე, გარდა ღვინოსი, ჩურჩხელისა კიდე დამატებით სხვა სახის პროდუქციაც ყოფილიყო. ყოველთვის იყო პრობლემა მიწოდების, ჩატანის და ასე შემდეგ. დავიწყეთ ამ მიმართულებით მუშაობა, ინტენსიური ურთიერთობა ჰქონდა დიასპორული ინვესტიციების მხარდაჭერი ასოციაციაში გაწევრიანებულ ქართველ დიასპორელ მეწარმეებთან, მათთან გავდივდით კონსულტაციას ძალიან ბევრ საკითხებზე. თუმცა სამინისტროს ეგიდით ეს ვერ განხორციელდა, იმიტომ რომ 2016 წელს სამინისტრო გაუგთა. მაგრამ მე პირადად გავაგრძელე ამ კუთხით მუშაობა, შევინარჩუნე ის ურთიერთობა და კონტაქტები ქართველ მეწარმეებთან და უწყლიანი მუშაობის შედეგად დღეს უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ არსებობს ონლაინ პლატფორმა
რეკლამა და არის სხვა ქვეყანაში დისტრიბუცია. ევროპის ქვეყნები არის ძირითადად საბერძნეთი, გერმანია, ესპანეთი, იტალია, საფრანგეთი, ინგლისი. ეს უკვე დაადგენილი თქვათ მიმართულებებია. კი, აქ უკვე დისტრიბუცია განხორციელდება, ეს ყველა წერტილი შესწავლილი არის სქემაში, ზის უკვე შესაბამისად ამ ქვეყნის უყურებთ ამ დისტრიბუციას. გასაგებია კონტაქტები, რომელიც დღევანდელ თანამედროვე რეალობაში ყველანაირი ფორმით და ყველანაირი საშუალებებით არის შესაძლებელი, მაგრამ მეორე არის, როცა პროდუქციის გადატანაზე ვსაუბრობთ, ხო? პროდუქციაზეც ვიკითხავ, რა ტიპის პროდუქცია თქვა შეიძლება განთავსდეს, მაგრამ ჯერ მინდა დისტრიბუციის თემაზე მაყურებელს მივაწოდოთ ინფორმაცია. სიამოვნებით ამ ურთიერთობაში მეწარმეებთან აღმოაჩინებს საბერძნეთში არსებობს ევროკავშირში დარეგისტრირებული ლოჯისტიკური კომპანია, რომელიც არის ბერძნული კომპანია, მაგრამ ყველა დამფუძნებელი და დირექტორი არიან ქართველები. და რომლებიც უკვე 10 წელია ახორციელებენ ამანათების გადატანას ჩვენი ემიგრანტების როგორც სამშობლოში, ასევე ემიგრანტებისთვის უცხოეთშიც. ასევე ფულადი გზავნილების მომსახურებას და შესაბამისად ამ კომპანიასთან და კიდე სხვა კომპანიასთან გავიარეთ გარკვეული ტიპის კონსულტაციები, შევისწავლეთ ის ქაოტური ბაზარი, რომელიც დღეს არის ჩამოყალიბებული და ანუ რა პროდუქცია გადის საქართველოსდან ემიგრაციაში და ამავე დროს ამ კომპანიების მეშვეობით ასევე შევისწავლეთ შევისწავლეთ ევროპის კანონმდებლობა, განსაკუთრებით თავისუფალი სავაჭრო ხელშეკრულება, რომელიც ჩვენ ევროპასთან გაგვაჩნია და აღმოჩნდა, რომ არის იქ კანონმდებლობის რეგულაცია, ეს არის ამანათის სახით პროდუქციის შეტანა, რომელიც არის პირადი სარგებლობის, არის გარკვეული ტიპის რეგულაციები, მაგრამ ეს არ არის მკაცრი რეგულაციები. რომელიც პროდუქტს ფასს გაუზრდი და ყველაზე მარტივად რომ ვთქვათ, ამ შემთხვევაში ფასი არ ეზრდება, უბრალოდ უნდა დავაკმაყოფილოთ ის სტანდარტები, რაც გამბაჟების სტანდარტები მოითხოვს. შესაბამისად, წავედით ამ გზით და ყველაფერი ქართული რაც არის და ყველა ქართველებისთვის ემიგრაციაში. ანუ ადამიანი შევა ონლაინ პლატფორმაში დარეგისტრირდება, შეუკვეთავს იქ მითითებულ ნებისმიერ ქართულ პროდუქციას და სახში მიიღებს იმ ქვეყანაში და ასევე შეუძლია მივიდეს ოფისებში, სადაც არის ეს ლოჯისტიკური წერტილები, ასევე შეიძლება მიიღოს სახლიდან გაუსვლელად. თქვენ ამ ლოჯისტიკის თქვათ განხორციელების ვადების საინტერესო არის შესაბამისად პროდუქციის ტიპებთან დაკავშირებით, ანუ დაახლოებით რა ვადაში გეგმავთ წარმოგიდგენიათ, რომ მოხდება შეკვეთის ადგილზე მიტანა და შესაბამისად რა ტიპის პროდუქციის განთავსება შეიძლება მოხდეს ამ ვებგვერდზე. ეხლა ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს წარმოებლებთან ზოგიერთი პროდუქცია, მაგალითად ხელნაკეთები, ეს არის გარკვეულ ტიპად ინდივიდუალური, ანუ შეიძლება როგორც ემიგრანტს სურვილი ექნება ისეთი დამზადდეს, ან შეუკვეთოს, მაგრამ ის დამზადების რაღაც გარკვეულ პერიოდს მოითხოვს. ჩვენთან წარმოებლის მიერ პროდუქციის ჩაბარებიდან ჩვენ ერთ კვირაში ვახორციელებთ უკვე ევროპაში აღნიშნული პროდუქციის მიტანას. ანუ ფაქტობრივად იგივე ჩურჩხელა ახსენეთ თქვენ დაღვინო, არ დგას დღის წესრიგში ის პრობლემა, რომ შესაძლოა რაღაცა ვადებთან დაკავშირებით იგივე თქვათ კომპანია, რომელიც პროდუქტს მოგაწვით, თქვენ იმცეთ რომ თქვენ მისცეთ უზრუნველყოს, რომ ვერ მივიდეს დანიშნულების ადგილამდე ხარისხიანი ან რაიმე ფორმით. ყველანაირად ჩვენ ასევე გავდივართ მათთან კონსულტაციას, ვითხოვთ ევროსტანდარტებით, ეს არის შეფუთვების სტანდარტები, რომ გადალახოს საბაჟო შემოწმება გარკვეული ტიპის პროდუქციაზე, არის გარკვეული ტიპის მოთხოვნები, რა თქმა უნდა, ამას ჩვენ წარმოებელს ვაწვით ამ ინფორმაციას, წინააღმდეგ შემთხვევაში არ ჩავიბარებთ ამ პროდუქტს. ანუ შეფუთვა უნდა მოხდეს კომპანიის რა თქმა უნდა, უნდა მოხდეს იმ პირობებით და იმ სტანდარტებით შეფუთვა, რასაც ითხოვს ევროკავშირის კანონმდებლობა. ყველაზე ეს არ ვრცელდება, ეს ზედადად სასურსათო პროდუქციაზე ვრცელდება, ძალიან ბევრ ჩვენ წარმოებელს დაკმაყოფილებული აქვს ეს სტანდარტები და მათთვის არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. ეს საკითხები შესაბამისად ვერ ხედავთ ვერანაირ წინააღმდეგობას. თქვენ ახსენეთ, რომ ქაოტური ბაზარია ჯერჯერობით ამართულებით, მაგრამ რაღაც პირველადი შესწავლა მაინც იყო. მაინც რითი ინტერესდებიან ქართველი ემიგრანტები? ყველაფრით აბსოლუტურად, რაზედაც ხელი მიუწვდება და რაზედაც ინფორმაცია არსებობს. ამიტომაც გადავწყვიტეთ ონლაინ მაღაზიის გაკეთება, იმიტომ რომ ეს გარკვეულწილად იქნება კატალოგიით, ელექტრონული კატალოგიით. ვცდილობთ დავდოთ ყველაფერი, რაც ქართულია, აბსოლუტურად ყველაფერი, იქნება ეს სურსათი, ტექსტილი, ხელნაკეთობები, საეკლესიო ნივთები, წიგნები, აბსოლუტურად ეხა დავამატეთ სხვათა შორის გაკვლეულები ვიყავით ტურისტულმა კომპანიებმაც გამოხატეს სურვილი, რომ ჩვენი პლატფორმით გაეყიდათ გარკვეული ტურები დიასპორაში და ეხლა ამ დღეებში შეხვედრა გვექნება ქართულ ტურისტსაც შევუწყოთ ამ კუთხით ადამიანი შეძლებს სრული ტური იყიდოს ჩვენი ონლაინ მაღაზიით, ასევე
გვაქვს იურიდიული მომსახურება, ანუ თუ რამე პრობლემა აქვს სამართლებრივი ხასიათის ან ემიგრანტ საქართველოში შეუძლია შეისყიდოს იურიდიული მომსახურება ამ პლატფორმის მეშვეობით, გეგმავთ რომ სახელმწიფო სერვისებით ჩავდოთ, აქედან გამომდინარე ჩვენ გვინდა გავაკეთოთ ეს ყველაფერი ქართული, მათ შორის პროდუქცია, მათ შორის სერვისი, რაც არსებობს ამ ქვეყანაში, ერთ ფანჯრის პრინციპით. რამდენად აქტიურები არიან თავად კომპანიები, რომთა პროდუქცია შეიძლება განთავსდეს ამ გვერდზე? პირველადი გამოხმაურება დადებითი იყო, ეხლა სამუშაო რეჟიმში ვართ ამ მომენტში. მე დიდი მადლობელი ვარ თქვენ მომიწვიეთ ამ გადაცემაში, და დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი მწარმოებელი უყურებს ეხლა ამ გადაცემას, თქვენ გადაცემებს, შესაბამისად ისინიც მიიღებენ ინფორმაციას, ისინიც გამოხატავენ სურვილს რომ ჩაერთონ გარკვეული ტიპის ურთიერთობები გვაქვს, გარკვეული პროდუქციას და აი ბაბალე სოციალური საწარმო, რომელსაც თავიდანვე გამოხატა სურვილი რომ მიიღო მონაწილეობა. შესაბამისად ვფიქრობთ რომ მრავალფეროვნება იქნება ქართული პროდუქციის. როდისთვის გეგმავთ რომ უკვე ემიგრანტებისთვისაც იყოს ხელმისაწვდომი, შესაბამისად ამ კატალოგის გაცნობა და კონკრეტული პროდუქციის გამოწერა? კატალოგის გაცნობა ახლა შესაძლებელია, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ვართ წარმოებლების რეჟიმში დავარქვით, ეს არის ეტაპი, როცა ვტვირთავთ ამ პროდუქციას, ემიგრანტი შეუძლია გაეცნოს წინასწარ დარეგისტრდეს კიდევაც და განეწყოს უკვე შესყიდვისთვის. მარტის დასაწყისში უკვე ემიგრანტებისთვის ხელმისაწვდომი იქნება ნებისმიერი პროდუქციის შეძენა. მე ერთი საკითხი კიდევ რომელიც ემიგრანტების მე თავშიც ვახსენე რომ ხშირ შემთხვევაში ქართული ემიგრანტები არ არიან ლეგალური წარმოდგენილები ამა თუ იმ ქვეყანაში ბევრი მიზეზის გამო. ასეთ დროს არ ვიცი მართლა გითხრათ სტატისტიკა როგორი არის, რამდენად ახერხებენ ისინი რომ თუნდაც საბანკო ანგარიშები გქონდეთ, საკუთარი ბარათები გქონდეთ და ამ ფორმით ახერხებდნენ კომუნიკაციას ნებისმიერ სავაჭრო პლატფორმაზე. არის თუ არა ეს გამოწვევა თქვენნაირი ვთქვათ პლატფორმის შემქმნელისათვის და აი ამ პრობლემის გადაჭრის ვთქვათ რა გზა არსებობს ან როგორ შეიძლება რომ ყველა იმიგრანტისათვის იყოს ხელმისაწვდომი მათ შორის ასეთი მომსახურების მიღება? უგულესი მადლობა ამ შეკითხვისთვის, იმიტომ რომ ეს იყო ყველაზე რთული მომენტი, იმიტომ რომ ამ ადამიანებს არ აქვს საბანკო ანგარიშები, შესაბამისად საბანკო გადარიცხვას ამ საბანკო ბარათით ოპერაციას ისინი ვერ განახორციელებდნენ და ამაზე მოგვიწია გარკვეული ტიპის მუშაობა. ჩვენ გვაქვს ნაღდი ანგარიშწორებაც, ანუ ემიგრანტი შეუძლია შეიძინოს და როცა ჩაუტანთ, მაშინ გადაიხადოს. ეს ერთი მომენტი არის, სახში როცა მიუტანთ. მეორე მომენტი არის, როცა შეიძლება მივიდეს ჩვენი სადისტრიბუციო წერტილში და იქ შეუკვეთოს და იქ გადაიხადოს, ასე რომ მათთვის არანაირი პრობლემა არ იქნება. ნებისმიერი ფორმა ჩვენთვის მისაღები არის. ამ კუთხით დანაკარგებზე არ ვფიქრობთ. ანუ დაუშვათ შეიძლება ადამიანმა შეუკვეთოს და მე უარი განაცხადოს, ამის პრობლემა იქ არ აქვს, იმიტომ რომ უკვე ევროპის ემიგრაციაში არსებობს სტრაფიკების ობიექტები, სახაჭაპუროებს რო ვეძახით, არსებობს უკვე რესტორნები, არსებობს ასევე მაღაზიები, ეს არის DCT-ის ქვეყნის მოქალაქეების მიერ გახსნილი მაღაზიები, განსაკუთრებით უკრაინული მაღაზიები, რუსული მაღაზიები, არსებობს კიდე პოლონური მაღაზიები, რომლებსაც აქვს გარკვეული ტიპის უკვე დადებული პროდუქცია, მათთანაც გვაქვს ინტენსიური მუშაობა. შესაბამისად, არანაირ დანაკარგზე არ ვფიქრობთ, მთავარია კომფორტი შეუქმნათ ემიგრანტს, რომ მან სამშობლოდან ნანატრიის პროდუქტი, რაც მას სურს, რისი შესყიდვაც მას უნდა და ისე რეკავს ოჯახში, აღზავნის ფულს, მე უნდა ოჯახის წევრს წადი მიყიდე, მე ეს უნდა წავიდეს მაღაზიაში, უნდა იყიდოს, მე უნდა მივიდეს, გადამზიდავ კომპანიასთან, იქ უნდა გადაიხადოს ფული. ეს ამ ყველაფერს ჩვენ ემიგრანტს მოუხსნით, შეუძლია წმარად სახში მშვიდად ტელეფონის აპლიკაციაში მიიღოს სასურველი. რა თქმა უნდა, გვაქვს ერთკვირიანი მაქსიმალური ერთი კვირა 10 დღე არის ყველაზე მაღალი პერიოდი, რისაც შეიძლება დაიკავოს ტრანსპორტირება ქვეყანას გააჩნია, ან ინგლისი, ან ესპანეთი, პორტუგალია. მაქსიმალური ვადა 10 დღიანი ვადაში ჩავეტევით ყველანაირად. თუ არა იმ ქვეყნების ჩამონათვალი, რომელიც წეღან თქვენ გააკეთეთ, შესაძლოა გაიზარდოს დაახლოებით რა ვადაში შეიძლება გადაიხედოს ამონათების თქვათ ადგილზე მიტანის მიმართულებები და რა ფორმით შეიძლება რომ ამ მიმართულებით თქვათ გააძლიეროთ პლატფორმა? ეს დამოკიდებული არის იმ ლოჯისტიკურ სისტემებზე, რომელიც ამა თუ იმ ქვეყანაში არის აწყობილი. ყველა ქვეყანა თავისი ლოჯისტიკით განსხვავდება. სირთულე ამისი ეს არის, მაგალითად, ეხლა ევროპაში ამის პრობლემა არ არის, იმიტომ რომ ერთიანი სისტემა არის და აწყობილი სისტემა არის. ანუ ამანათი შედის ერთ ქვეყანაში, გამბაჟდება და მერე იშლება მთელი ევროპის მანძილზე. სხვა ქვეყნებში, როგორც არის დაუშვათ ესეთეს ქვეყნები, ისეთი თურქეთი, ირანი, აქ ძალიან სპეციფიკური მომენტია. ამ კუთხითაც ვაგრძელებთ მუშაობას, იმიტომ რომ ძალიან დიდი რაოდენობა ყავს ისტორიული დიასპორის, რომელსაც წარმოდგენა არ აქვს და რომელსაც აინტერესებს რა არის ეს შექმნილია საქართველოში ეს პროდუქცია. შესაბამისად, როგორც კი
კი დავლაგდებით, ანუ ლოჯისტიკურად ამ და ვეძებთ ასევე ქართველებს. ჩვენი მთავარი პრიორიტეტი არის რომ მოვძებნოთ ქართველები, რომლებიც ახორციელებენ სატრანსპორტო მომსახურეობას, რომელთაც აქ თავიანთი კომპანიები. შესაბამისად, პირველ რიგში თუ ქართველები არ იქნებიან, მაშინ მათი რეკომენდაციით ის კომპანია, რომელიც ადგილ სამყოფ ქვეყანაზე ოპერირებს. ფიქრობ თუ არა, უშვებ თუ არა იმას, რომ შესაძლოა სარაჯიშვილი ქომ იყოს მომავალში სხვა სეგმენტზეც გათვლილი, მიუხედავად იმისა, რომ ემიგრანტების ბაზარიც საკმაოდ დიდია. ჩვენი სტრატეგიული მიზანი არის, მე ასევე წარმოვადგენ ქართული დიასპორის სავაჭრო სამრეწველო პალატას, ჩემი დიასპორასთან ურთიერთობის პერიოდში ცალსახად დავწუნდი ეთრამენში და თუ გვინდა დავიპყროთ საექსპორტო ბაზრები, ყველაზე კარგი სტრატეგიული მოკავშირე არის ჩვენი დიასპორა. მაქსიმალურად სამწუხაროდ დღეს ეს რესურსი ბოლომდე ათვისებული არ არის და ამას კიდე ათვისება ჭირდება, როგორც სახელმწიფოს მხრიდან, ისე მწარმოებლების მხრიდან. შესაბამისად, ამაშიც ვარ დარწმუნებული, რომ უახლოეს პერიოდში დიასპორის მეშვეობით უკვე შევძლებთ ადგილ სამყოფელ ქვეყანაში, ვინც არიან არაქართველები, მათზე გასვლას. დარწმუნებული ვართ, რომ უახლოეს პერიოდში გავალთ ისეთ კონტინგენტზე, როგორც არის ყოფილი საბჭოთა მოქალაქეები. აი საბერძნეთში შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ აი პონტელ ბერძნებს რო ვეძახით, რომლებიც ცხოვრობდნენ წლების განმავლობაში საქართველოში და შემდგომ დაბრუნდნენ თავին ისტორიულ სამშობლოში. ასევე ისრაელის მიმართულება არის ძალიან საინტერესო. ასე რომ ჩვენი დიასპორა შეიძლება ესეთი მრავალრიცხოვანი არ არის, როგორც დაუშვათ სხვა ქვეყნების და სხვა ერების დიასპორები, მაგრამ მერწმუნე დღეს დიასპორა უკვე იმ კონდიციაში არის, რომ მას აქვს უკვე თავისი წონა, თავისი დაგროვილი უკვე ის ფინანსური, ინტელექტუალური კაპიტალი, აქვს თავისი გარკვეული ტიპის გავლენები სხვადასხვა ქვეყანაში და შესაბამისად ამ ყველაფრის გამოყენება თავისუფლად შეუძლია, რომ ჩვენმა პროდუქციამ, მთავარია მწარმოებელმა კიდევ ერთხელ გამეორდები, ევროპული სტანდარტი დაამზადოს პროდუქცია, იმიტომ რომ თუ ამ სტანდარტით არის პროდუქცია დამზადებული, ის იყიდება ყველგან. მნიშვნელობა არ აქვს, რომელი ქვეყანა არის. აბსოლუტურად ეს არის ესე გამოვიდა ჩემი დაკვირვებით, რომ არის უნივერსალური სტანდარტი, თამამად მაძლევს საშუალებას, რომ ნებისმიერ ქვეყანაში გავყიდო ამ სტანდარტით დამზადებული ნებისმიერი ქართული პროდუქცია, იქნება ევროპა, DST, ახლო აღმოსავლეთი, ამერიკა, კანადა, ამას არ აქვს მნიშვნელობა. წარმოებლებისაც ფაქტია, რომ არაჩვეულებრივი საზოგადოებაა და დარწმუნებულია, რომ ძალიან ბევრი დაინტერესებული კომპანია გამოჩნდება. წარმატებას გისურვებთ და წარმატებას უსურვებ ყველა იმ კომპანიას, რომელიც სარაჯიშვილი ქომ პლატფორმის დახმარებით ჩაერთვება და ამ შესაძლებლობას გამოიყენებს. ისეთი მასშტაბებისათვის, როგორიც შესაძლოა სარაჯიშვილი ქომს წინ ელოდეს და მიაღწიოს, ჩვენს შემდეგ სიუჟეტში უნდა მოგიყვეთ და იმედი მაქვს, რომ მათზეც გვექნება სასაუბრო უახლოეს მომავალში. საქართველოს და მსოფლიო მასშტაბზე ვინაცვლებთ, როგორია ონლაინ ვაჭრობის მომავალი, რა პოტენციალი აქვს ჩინეთს ამ კუთხით და რამდენად მალე ჩაანაცვლებენ ზოგადად რობოტები ადამიანებს. ლევან თაღიაშვილის სიუჟეტში ვნახავთ. ონლაინ შოპინგი რომ გარდაუვალი მომავალია, ამას მომხმარებლის ქცევაც ადასტურებს. ჩინეთში ინტერნეტ ტრაფიკის 98% სმარტფონებზე მოდის. ამერიკაში კი ეს რიცხვი 53%-ია. ეს მნიშვნელოვან გავლენას ახდენს ყიდვის პროცესზე, რაც საცალო გაყიდვების ინდუსტრიაში რევოლუციური ცვლილებების საფუძველი ხდება. ამ რესტორანში მომსახურე პერსონალის უმეტესი ნაწილი რობოტია. მომხმარებელი კი თითოეულ ოპერაციას სმარტფონის ან სხვა ტექნოლოგიის საშუალებით ახორციელებს. ჩინური კომპანია Alibaba აქტიურად მუშაობს ციფრული და მატერიალური სამყაროს საერთიანებლად, რაშიც სმარტფონებს წამყვანი პოზიცია უკავია. ამ მაღაზიის მთელი უპირატესობა და განსხვავებულობა აპლიკაციაში მდგომარეობს. შენ შეგიძლია ნებისმიერი პროდუქტი დაასკანერო და გაიგო, როდის მოიტანეს მაღაზიაში, რომელი ავტომობილით რა ტემპერატურაზე ინახებოდა. რეცეპტსაც კი გაანახებს აპლიკაცია, თუ რისი გაკეთება შეგიძლია ამ პოსტნეულით. თუ მაღაზიაში მისასვლელად საკმარისი დრო არ გაქვს, ეს ადამიანები შენთვის სასურველ ნივთებს იყიდიან, შენს ნაცვლად იშოპინგებენ და შეკვეთას კურიერს გამოატანენ, რომელიც ზუსტად 30 წუთში უკვე შენს სახლთან იქნება. ჩინეთი ფაქტობრივად ონლაინ შოპინგის ლაბორატორია გახდა, რადგან უამრავი ინოვაციური და კრეატიული იდეა სწორედ აქ იბადება. შონ რაინი ჩინეთის ბაზარს აქტიურად იკვლევს. ის ამბობს, რომ როცა საქმე ონლაინ ვაჭრობას ეხება, ჩინეთი ამერიკას 2-3 წლით წინ უსწრებს. თითოეული ახალი კონცეფცია კი, რომელიც ონლაინ ვაჭრობასთანაა დაკავშირებული, სმარტფონების გარშემო ტრიალებს. Amazon Go, სადაც ადამიანები საერთოდ არ მუშაობენ და ყველაფერი ციფრულია, უკვე აღარ არის ახალი ამბავი. თუმცა ჯერჯერობით მხოლოდ 8 ობიექტია ამერიკაში გახსნილი. ჩინეთში იგი ეგრეთ წოდებული ჰამას თორების რაოდენობა 100 საჭარბებს. აქ გადახდა სახის სკანირებითაც კი შეგიძლიათ, რადგან ადამიანები ნახტფულს თითქმის არასდროს ატარებენ. ონლაინ ვაჭრობა ხდება ყოველდღიურ და საყოფაცხოვრებო ნივთების არეალს. კიდევ ერთი მომსახურება, რომლის მიღებაც სმარტფონით შეგიძლიათ, ავტომობილის 3-დღიანი ტესტ დრაივი და სურვილის შემთხვევაში მისი ყიდვაცაა.
ის რაც ჩინეთში ონლაინ ვაჭრობის სფეროში თქვენი მობილურების მეშვეობით ხდება არა მხოლოდ ამერიკის, არამედ მსოფლიოს საცალო გაყიდვების მომავალია. თუ სფეროს განვითარება ასეთი ტემპით გაგრძელდა, შესაძლოა მალე ადამიანების მომსახურება მოგვენატროს კიდეც. საქართველოს მთავრობა იმერეთის რეგიონში მწვანილის კლასტერების განვითარებაზე მუშაობს. ეკონომიკის მინისტრის მოადგილის ინფორმაციით 2022 წლის შემდეგ საქართველოს სრულად იქნება ჰარმონიზებული ევროკავშირის მოთხოვნებთან. თბილისის მერია თებერვლიდან ელექტრომობილების მფლობელებს საცხოვრებელ სახლებთან ელექტროდამტენების დამონტაჟებას თავაზობს. ბიზნესი ახლებით განვაგრძობთ საქმიანი დილის ეთერს. სახელმწიფო იმერეთის რეგიონში მწვანილის კლასტერის განვითარებაზე მუშაობს. ამასთან დაკავშირებით გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრმა ისაუბრა. ლევან დავითაშვილის თქმით, სახელმწიფოს კუთვნილ 120 ჰექტარ მიწის ნაკვეთზე ამ პროექტის განვითარება უკვე დაწყებულია. დავითაშვილი ამბობს, რომ მემწვანილეობის დარგის საექსპორტო მიმართულებით განვითარებას რამდენიმე მნიშვნელოვანი გამოწვევა აფერხებს. მათ შორის არის თანამედროვე მომხმარებლების შეცვლილი გემოვნება, ტრადიციული ტიპის ბაზრებიდან მყიდველების გადანაცვლება სუპერმარკეტებსა და ჰიპერმარკეტებში, წლის განმავლობაში მუდმივი მიწოდების შენარჩუნება სტანდარტებისა და ეტიკეტირების დაცვით. საქსტატის მონაცემებით 2017 წელს საქართველოში მწვანილის წარმოება 7900 ტონა შეადგინა. აქედან 4500 ტონა იმერეთში მოიყვანეს, ქვემო ქართლში 1500, დანარჩენ რეგიონებში კი ჯამში 1900 ტონა მწვანილი იყო მოყვანილი. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის გიორგი ქობულიას მოსაზრებით უმუშევრობის კომპენსაციის შემოღების საკითხი ხელისუფლება რაიმე ფორმით უნდა განიხილოს. თემა მას შემდეგ გაჩნდა, რაც რომან კაკულიამ ამ საკითხზე კომიტეტის ფარგლებში დისკუსიის დაწყებაზე განაცხადა. მოგვიანებით მან საქმიანი დილის ეთერში ცლადაც ისაუბრა თემაზე და თქვა, რომ კონკრეტული ფორმულის შემუშავებამდე ბევრი მიმართულებაა განსახილველი. გიორგი ქობულიასგან განსხვავებით ფინანსთა მინისტრმა ამავე საკითხზე საუბრისას აღნიშნა, რომ მისი აზრით უმუშევრობის კომპენსაციის საჭიროება საქართველოში არ არის. რომან კაკულიას აზრი უმუშევრობის კომპენსაციასთან დაკავშირებით საკმაოდ საინტერესო აზრია, რომელიც ყურადღებას ითხოვს. თქვენი პარადი მოსაზრება როგორია? აქვს თუ არა საქართველოს ამის ფუფუნება? ამის ფუფუნება ჩვენ არ გვაქვს, მაგრამ რაღაცა ფორმით შეიძლება განვიხილოთ ამის გარდა. გიორგი ქობულიამ გუშინვე მედიასთან საკრედიტო საგარანტიო ფონდთან დაკავშირებით გააკეთა კომენტარი. მისი თქმით, ამ წლის პირველ კვარტალში ამოქმედება ეს საკითხი. ქობულიას განმარტებით, საკრედიტო საგარანტიო ფონდი მცირე და საშუალო ბიზნესს საბანკო კრედიტებს გაუიაფებს და მათ ფინანსებზე ხელმისაწვდომობას გაუზრდის. ეს არის ინსტრუმენტი, რომელიც ჩვენ მოგცემს საშუალებას გაუხსნათ დაკრედიტება 250 მილიონი ლარის ფარგლებში უკვე წელს. მრავალ კომპანიას, რომლებსაც დღემდე არ შეეძლოთ რომ მიიღოთ ეს კრედიტი, რადგანაც არ ჰქონდათ კოლატერალი, რომელიც უნდა ჩაედოთ, ანუ ქონება ან რაიმე თავდება, რომელიც უნდა ჩაედოთ ბანკში. ამ შემთხვევაში მთავრობა დაუდგება თავდებათ ამ კომპანიებს, იმ კომპანიებს, რომელსაც რა თქმა უნდა დააკმაყოფილებენ იმ კრიტერიუმებს, რომლებიც ჩადებული არის ამ პროგრამაში. ფინანსებზე ხელმისაწვდომობის საკითხზე ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე მაც ისაუბრა. ნინო ზამბახიძე ამბობს, რომ სოფლის მეურნეობაში ფინანსური რესურსები აბსოლუტურად ხელმიუწვდომელია. მისი თქმით, ამის მიზეზი ახალი საკრედიტო რეგულაციები და კონსტიტუციის ჩანაწერია. ზამბახიძე ამბობს, რომ ადამიანს, რომელიც ერთ ბინაში ცხოვრობს, მისი იპოთეკაში ჩადება აღარ შეუძლია, სამხმარებლო წესრიგი კი საერთოდ ამოვარდნილია, იმიტომ რომ სოფლის მეურნეობაში მომუშავე ადამიანის შემოსავალი ყოველთვიური არ არის. მნიშვნელოვანი საკითხი არის ასევე მიწების უცხოელებზე გასხვისების აკრძალვასთან დაკავშირებით ჩანაწერიც. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილემ კი გუშინ საკანონმდებლო დონეზე ენერგობაზარზე ცვლილებები დაანონსა. ნათია თურნავამ სამ პაკეტზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ 2022 წლის შემდეგ საქართველოს სრულად იქნება ჰარმონიზებული ევროკავშირის მოთხოვნებთან. ცვლილებები ეხება განახლებადი ენერგიის შესახებ კანონს. ამ კანონის ამოქმედების შემდეგ განახლებადი ენერგიის მზის, ქარის და ჰიდროსადგურებისათვის შემუშავდება მხარდაჭერის სხვადასხვა მეთოდი. ნათია თურნავას თქმით, იგეგმება ასევე ენერგოეფექტურობის კანონის ამოქმედება
მოქმედებაც, რასაც ბიზნესის ახალი მიმართულებების გაჩენა მოჰყვება, ისეთი როგორიც არის ენერგოაუდიტორი ან ენერგეტიკული სერვისების მიმწოდებლები. ეს მიმართულები კომპანიებს დაეხმარებიან ენერგიის ეფექტური მოხმარება განახორციელონ და ეკონომია მიიღონ. ნათია თურნავამ ინვესტორებს და ენერგეტიკოსებს უთხრა, რომ 2025 წელს საქართველოს ელექტროენერგიის ნეტო ექსპორტიორის სტატუსს დაიბრუნებს, რომელიც 2012 წელს დაკარგა. 2016 წელს დაიბრუნა, თუმცა კვლავ შენარჩუნება ვერ მოახერხა. ქართლთან დაკავშირებით როგორც მოგახსენეთ 2020 წლისთვის ჩვენ განხილვაში გვაქვს 332 მეგავატი და ეს არის რეალური პროექტები, რეალური ინვესტორები, სადაც უკვე 3 წლიანი, 4 წლიანი კვლევა არის დასრულებული. პირველი ინვესტიცია უკვე გაღებული ინვესტორების მხრიდან და ძალიან მალე დაიწყება მშენებლობა და ასევე როგორც მოგახსენეთ, ვჯელობთ მომავალში თუ როგორ გავზარდოთ უფრო მეტი ქარის ინტეგრირების შესაძლებლობა სისტემაში. როგორც ნათია თურნავამ განაცხადა, საქართველოში ელექტროენერგიის წარმოება გაიზრდება, რადგან დღევანდელი მონაცემები ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევების ეტაპზეა 69 პროექტი, მშენებლობა ლიცენზირების ეტაპზე 26, 22 ელექტროსადგური კი უკვე შენდება. საქართველოს ეკონომიკა რეგიონში იქნება ერთ-ერთი ყველაზე ზრდა გასაშვალოებული აღებული, თუმცა ის სცენარი, რომელიც საბედნიერო თბილისის მერის მოადგილის მაია ბითაძის ინფორმაციით, დედაქალაქის მერიას უახლოეს მომავალში ახალი სამარშრუტო სქემა იქნება. BMG-სთან საუბრისას მან თქვა, რომ დოკუმენტი თბილისს ახალ ეგრეთ წოდებულ ბასლაინებს შესთავაზებს, რაც ახალი სატრანსპორტო პოლიტიკით განსაზღვრული გადაწყვეტილებების ერთ-ერთი ნაწილი გახდება. კითხვაზე ითვალისწინებს, თუ არა დედაქალაქის მთავრობა გრძელვადიან პერიოდში ტრამვაის აღდგენას მერის მოადგილე ამბობს, რომ ეს ძალიან ძვირი პროექტია, თუმცა ბითაძის განცხადებით დედაქალაქის ცენტრის დიდი ღომთან დასაკავშირებლად მიწისზედა მეტრო აუცილებელი იქნება. არსებობს სხვა მოსაზრებები, შეიძლება იყოს ტრამვაი მიწისზედა მეტრო, როგორც ვიცით, ძალიან დიდი კავშირით დამყარება ხდება თბილისის ერთ-ერთ გარეუბანთან, ასეთი პროექტები ფიქრობ, რომ გაგრძელდება და ძალიან აუცილებელია მაგალითად დიდი ღმის მიმართულებით ესეთი მასშტაბური პროექტის მომავალში განხორციელება, მთავარია რომ გეგმა იყოს სწორი, თუმცა რაც შეეხება ტრამვაის შიდა აქსელურ აღდგენას, ამასთან დაკავშირებით ვიტყვი, რომ იცით, რომ ჩვენ სამარშრუტო სქემის ახალ მოდელზე მუშაობთ, რომელიც ძალიან მალე დასრულდება, რომელიც შეგვთავაზებს ერთია, რომ 10 ძირითად ხაზს, სადაც ჩვენ გვექნება ტრანსპორტის სწრაფი გადაადგილების კორიდორები, ეგრეთ წოდებული ბასლაინები და ჩვენ გვეყოლება ალბათ 18 და 24 მეტრიანი ავტობუსები, რომელიც ამ ხაზებზე ივლიან, რომელიც პრაქტიკულად ტრამვაის ჩაანაცვლებენ. კიდევ ერთი სიახლე, რომელიც მერის მხრიდან არის დაანონსებული, იმას ეხება, რომ ამ წელს თბილისში არსებული საფეხმავლო ხიდებიდან ნაწილის დემონტაჟი უნდა მოხდეს და მათ ნაცვლად შუქნიშნებით რეგულირებული ქვეითთა ერთდონიანი გადასასვლელები მოეწყოს. ამასთან დაკავშირებით კახაკალაძე მუნიციპალიტეტის მთავრობის სხდომაზე გუშინი საუბრა, მან თქვა, რომ დღესდღეობით ფეხით მოსიარულეთათვის საფეხმავლო ხიდებით სარგებლობა არაკომფორტული და არაპრაქტიკულია და სწორედ ამიტომ მიიღეს გადაწყვეტილება. კალაძის თქმით, ინფრასტრუქტურის განვითარების საქალაქო სამსახურისა და ქონების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელს ევალება ამ მიმართულებით მუშაობის დაწყება. რეაბილიტაციო პროექტების ფარგლებში, რომელიც უკვე განხორციელდა და რომელიც მომავალში განხორციელდება, ჩვენ მოგვიწევს არსებული საფეხმავლო ხიდების დემონტაჟი. რომელიც მოდი პირდაპირ ვთქვათ, საკმაოდ მოუხერხებელია ასვლა, ჩამოსვლა შუშუმოპირებისთვის არ არის ადაპტირებული და სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს. მაქსიმალური ყურადღება ეთმობა ქვეითად მოსიარულეების უსაფრთხოებას. წინა საარჩევნოდ ვსაუბრობდი ხრუშჩოვკების ჩანაცვლების პროექტზე, რომელიც ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია. სამწუხაროდ ჩვენ ბევრი ავარიული ხრუშჩოვკა გვაქვს ქალაქში, რომელიც რეაბილიტაციას არ ექვემდებარება და შესაბამისად მისი ჩანაცვლება არის აუცილებელი. თბილისის მერია თებერვლიდან ელექტრომობილების მფლობელებს საცხოვრებელ სახლებთან ელექტროდამტენების დამონტაჟებასაც თავაზობს. მერმა თქვა, რომ პროექტი ბიზნესთან ერთად ხორციელდება და მაშინ მუნიციპალიტეტი თანხებს არ დახარჯავს. კალაძის თქმით, პარკირება ასეთი ავტომობილებისათვის უფასო იქნება. გარდა ამისა, სიახლეა ის, რომ შეიქმნა ვებგვერდი charts.tbilisi.gov, რომელიც 11 თებერვლიდან ამოქმედდება და ნებისმიერ მსურველს, ვისაც ელექტრომობილი ჰყავს, ექნება საშუალება დარეგისტრირდეს ამ ვებგვერდზე და მერიას მიაწოდოს ინფორმაცია საცხოვრებელ ადგილთან დაკავშირებით.
დედაქალაქის მუნიციპალიტეტი ელექტრომობილებისთვის აკეთებს იმას, რომ პარკირება ქალაქში უფასო იქნება ასეთი ავტომობილებისთვის. და გარდა ამისა, სიახლე, რომელზეც დღეს მინდა მოგახსენოთ, შეიქმნა სპეციალური ვებგვერდი Chargers Tbilisi.gov.g. ჩემი თხოვნა იქნება ამაზეც, რომ მიაწოდოთ ინფორმაცია საზოგადოებას ამ ვებგვერდთან დაკავშირებით, რომელიც 11 თებერვლიდან ამოქმედდება და ნებისმიერ მსურველს, ვისაც ელექტრომობილი ყავს, შეუძლია დარეგისტრირდეს ამ ვებგვერდზე და მოგვაწოდოს ინფორმაცია თავის საცხოვრებელ ადგილთან დაკავშირებით. ჩვენ ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე, ყოველგვარი გადასახადების გარეშე მზად ვართ ელექტროდამტენები დაუმონტაჟოთ. ტურისტულ მარშრუტებზე საპირფარეშოების საკითხი მოსაგვარებელია, თუმცა ეს მუნიციპალიტეტის საქმე არ არის და ბიზნესმა უნდა იაქტიუროს. ეს მაიაც კიტეშვილმა განაცხადა. ის ამბობს, რომ ჩნდება კითხვა თუ რამდენად სწორია, რომ მუნიციპალიტეტებმა უზრუნველყვან შემდეგ მომსახურე პერსონალის აყვანა და მართონ ესა თუ ის პატარა საპირფარეშოები, რომელთან დაკავშირებითაც ძალიან ბევრ პრობლემაზე საუბრობენ, მათ შორის ტურიზმის სფეროს წარმომადგენლები. დედაქალაქის მერიაშიც იყო ამ თემაზე საუბარი, თუმცა მაიაც კიტეშვილის პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით არაერთგვაროვანია. რაც შეეხება მთლიანად ცალკეული საპირფარეშოების ქსელზე თუ ვისაუბრებთ ქვეყანაში, ინფრასტრუქტურის სამინისტრო არ არის ამ პროექტის განმახორციელებელი და მე დღესაც აღნიშნე პანელზე, რომ ალბათ ეს არის ის სფერო, სადაც ბიზნესის უფრო აქტიური ჩათვლობა არის საჭირო და ამ ნაწილში მრავლად გვაქვს მაგალითები სხვა მსოფლიო დედაქალაქებში თუ ტურისტულ ადგილებში, სადაც ეს არის წმინდა ბიზნეს საქმიანობა, სადაც ისევ ეს არის საზოგადოებრივი ინფრასტრუქტურის ნაწილში. საქართველოს მთავრობა თბილისსა და ბათუმში აეროპორტების გაფართოებას განიხილავს. ამ ინიციატივით ეკონომიკის მინისტრი გამოვიდა. ქობულია ამბობს, რომ საკითხზე მუშაობა ამ ეტაპზე მიმდინარეობს და ის არ გამორიცხავს დედაქალაქში აეროპორტის ახალ ლოკაციაზე მშენებლობა მოხდეს, მიზეზად კი გაზრდილ მგზავრთმაკაც სასახელებს. რამდენად რეალურია აეროპორტებისათვის მშენებლობის ახალი ლოკაციების განხილვა, ამას ანუკა ჯოხაძე არკვევდა. აჭარაში აეროპორტების განვითარება იქნება ეს ბათუმი და სხვა ლოკაცია ჯერჯერობით გადაწყვეტილი არ არის რამოდენიმე იდეა და არის რა თქმა უნდა თბილისზე ლაპარაკი და თბილისის არეალზე. მაგრამ ეს იქნება კონკრეტულად თბილისის აეროპორტი თუ იქნება სხვა ლოკაცია, ამაზე მსჯელობა მიმდინარეობს. ამ განცხადებას ზედაპირულს უწოდებს ჰაბ-ჯორჯიას დამფუძნებელი ვასო ურუშაძე და არგუმენტად ის ხელშეკრულება მოჰყავს, რომელიც ტავ-ჯორჯიას თანდებს. ურუშაძის განმარტებით ხელშეკრულებაში პირდაპირ წერია, რომ თბილისიდან 150 კილომეტრ რადიუსში საერთაშორისო აეროპორტის მშენებლობა შეზღუდულია, ხოლო აჭარაში კი არსებული რელიეფური მდგომარეობა აეროპორტისთვის ახალი ლოკაციის შერჩევას ართულებს. ჩვენი სახელმწიფოს ქონება ამ შემთხვევაში აეროპორტები გვაქვს გადაცემული გარკვეული წლით იჯარით სხვა კომპანიისთვის, რომელიც ერთგვარ კონკურენციაშიც კი არის ჩვენთან, ეს არის თურქული კომპანია ტავ ჯორჯია ამ შემთხვევაში და რა თქმა უნდა ის მათ ინტერესებში არ შედის ის რომ საქართველოს ავიაციის სექტორი განვითარდეს იმგვარად, რომ მომავალში ის გახდეს კონკურენტუნარიანი რეგიონში. არის ჩანაწერი, რომელიც ზღუდავს 150 კილომეტრის რადიუსში ალტერნატიული აეროპორტის ფუნქციონირების შესაძლებლობას, რაც პირდაპირ წინააღმდეგობაში მოდის ევროკავშირის სტანდარტებთან და საქართველოს კანონმდებლობასთან კონკურენციის შესახებ. ახალი აეროპორტების მშენებლობის შესახებ ტავ-ჯორჯიაში ჯერ ინფორმაცია არ აქვთ. კომპანიის გენერალური მენეჯერის მოადგილე საქმის კურსთან საუბარში აცხადებს, რომ ბოლო პერიოდში მგზავრთნაკადი გაზრდილია, თუმცა ტავს მათი მომსახურების მხრივ პრობლემები არ შექმნია. როგორც თია ზაქარაძე ჩვენთან საუბარში ამბობს, ეკონომიკის სამინისტროსთან აეროპორტების გაფართოებაზე საუბარი ნამდვილად იყო. ასევე უკვე არსებობს ბათუმის აეროპორტის პროექტიც, თუმცა ახალ ლოკაციებზე აეროპორტების მშენებლობაზე ისინი ინფორმაციას არ ფლობენ. ამ გადმოსახედიდან უფრო სასწრაფო და კრიტიკული არის რა თქმა უნდა ბათუმის საერთაშორისო აეროპორტი. ჩვენ გვაქვს უკვე პროექტი პრინციპში, მაგრამ მოლაპარაკებები ამ ეტაპზე შეჩერებულია ეკონომიკის სამინისტროსთან, სავარაუდოდ წელს განახლდება ეს მოლაპარაკებები და ვიმედოვნებთ, რომ აპრილიდან, მაისიდან ალბათ რაღაც ძრები იქნება და სავარაუდოდ ბათუმში დავიწყებთ ბათუმის აეროპორტის გაფართოებას. მე არ გამოვრიცხავ იმას, რომ რაიმე სხვა ლოკაცია მათ კონდეთ აეროპორტისთვის მოძებნილი აჭარაში. მე არ ვფლობ ამ
ინფორმაციას, ჩვენთან ამ თემაზე საუბარი არ ყოფილა, არანაირი სხვა ლოკაცია განხილული არ ყოფილა. 2018 წელს თბილისის საერთაშორისო აეროპორტი ჯამში 3.800.000-ზე მეტ მგზავრს მოემსახურა, ხოლო ეს რიცხვი ბათუმის აეროპორტის შემთხვევაში 600.000-ია. როგორც ტავჯორჯიაში ამბობენ, თბილისის აეროპორტს 4 მილიონი მგზავრის მომსახურება შეუძლია. გაფართოებას კი ბათუმის აეროპორტი უფრო საჭიროებს. ფრენაში საქმიანების რუბრიკამდეც მოვედით და 2019 წლის სეზონს ტრადიციულად საქმიანად, არატრადიციულად მხიარულად და ჩემს ამორცხმით უნდა გამოვხდე, რომ მხოლოდ გუშინ აღმოჩენილი ბლოგერის ისტორიით ვიწყებთ. ამ აღმოჩენის დამსახურებით გუშინდელი საღამო ნამდვილად გამხიარულდა და ისიც უნდა ვთქვა, რომ უმაგრესად შერჩეული პერსონაჟებია დღევანდელი მარინა მანჯგალაძის გმირის სახეები. Facebook-ის აქტიური მომხმარებლებისათვის კარგად ნაცნობი საქმიანი, კიდევ უფრო ახლოს უნდა გაიცნოთ ბელა მაღლაკელიძე, რომლის ვიდეო ბლოგების მაყურებლებისთვისაც დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი დეტალი აღმოჩენა იქნება დღევანდელი საქმიანების რუბრიკაში. მარინა, დილა მშვიდობის. პირველ რიგში მადლობა ამ აღმოჩენისათვის და ჩემი გუშინდელი საღამოს გამხიარულებისთვის და გაფერადების. მარიცოდე, იმიტომ რომ ის განსაკუთრებით ჟურნალისტების ჩვენი პროფესიის არის ბელა პირველ რიგში, პირველი პროფესია ეს ქონდა. ამიტომ ყველა ჟურნალისტი იცნობს, შეიძლება ითქვას, მე ძალიან აქტიურია, ზეაქტიურიც არის და თან ეს მისი აზრის გამოთქმის სტილი ის რომ იუმორით ძალიან რაღაც ესეთი ჩარჩოში მოქცეული, არანაირად გადამეტებული, არანაირად ზედმეტი და ძალიან სახასიათო თემატიკით და ძალიან სახასიათო პერსონაჟებით, რომელიც არსებული პერსონაჟები. აი, გონია რომ აი სადღაც მეზობლად ცხოვრობს ეს ქალი, სადღაც აი მაღაზიაში, შენთან სადარბაზოს ქვემოთ რომ მაღაზია იქ რაღაცას ყიდის. აი ესეთი ქალები არიან. აი ვიღაცას რომ მოუყოლია, თქვა ძველი ისტორიები, რაღაცები, რაც ზოგჯერ შესაძლოა ანეკდოტებად დადიოდეს და ზოგჯერ შესაძლოა არის აბსოლუტურად ცხოვრებისეული ამბავი იყოს. იყო შემთხვევა, როდესაც მისი ერთ-ერთი გმირი პერსონაჟი ეს ვერა ხოხობაშვილი მიიჩნიეს რომ სერიოზულად არსებობდა ესეთი ადამიანი და ეს მისი გამონათქვამები იყო მთელი სერიოზულობით მიღებული და განხილვა. აი ეს როგორც ჩემი ცოლის დაკალებში ზაზას ახლა აჩერებენ და ეუბნებიან რომ როგორ არ მოკალი ხო ეს ადამიანი. აი ეს დაახლოებით ესე აჩერებდნენ და ეუბნებოდნენ რომ ეს როგორ თქვი. მან ბლოგერობა არის ძალიან შემოსავლიანი მთელი მსოფლიოსთვის, ხო? ანუ ძალიან ბევრი სუპერ ვარსკვლავიც კი აქედან იწყებდა წლების წინ. რამდენად არის ეს საქმიანობა და საქმიანებისათვის რამდენად გახდა ეს ნიშა საინტერესო? ან როგორ მოხდა ის შესაბამისად ჩვენ რუბრიკაში? ეს არის ბიზნესი, ეს არის საქმე? ეს არ არის ბიზნესი, ეს არის ბიზნესისათვის ძალიან ხელის გამმართველი მისთვის, აი მისი ბიზნესისთვის, იმიტომ რომ შეიძლება ითქვას, რომ მისი მომხმარებლების დიდი ნაწილი იქ, სადაც ბელა თავის საწარმოში მუშაობს და თავის საწარმოს ამუშავებს, მიდის იმიტომ, რომ იქ დახვდებათ ბელა და იქ დახვდებათ ბელას ნაწარმი. ბელა არის მთავარი სარეკლამო სახე. ამ თავისი ბლოგერობითაც, რა თქმა უნდა, და აქტიურობითაც. თუმცა ბელა არის მრავალმხრივი და ამით იყო ჩემთვის ძალიან საინტერესო, რომ ადამიანს ესეთი უნარი აქვს, ესეთი იუმორი აქვს და ესე შეუძლია ძალიან პრობლემატური თემა სხვანაირად მოიტანოს შენამდე. ეს ძალიან საინტერესოა თავისთავად, მაგრამ ბელას აქვს სხვადასხვა მიმართულებები. თქვი რომ ის არის ჟურნალისტი, ხო? მაგრამ ისე აღმოჩნდა, რომ მისი პირველი საქმიანობა იყო ბანკში. და როცა შეხედა, მიხვდა, რომ ძალიან პრაგმატული ადამიანია. იძახის ისე ჰუმანიტარი ვარ, რომ შინაგანათო და ძალიან ჰუმანური ადამიანია. ხო, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ძალიან პრაქტიკულია. იცი, ძალიან სწრაფად და უცებ დათვალა და გადაწყვიტა, რომ ჟურნალისტის შემოსავალი და ბანკში მომუშავე ადამიანის შემოსავალი, რომელიც შეიძლება კარიერულად ძალიან სწრაფად გაიზარდოს, რადიკალურად განსხვავებულია. და მიიღო ზუსტად ესეთივე პრაქტიკული გადაწყვეტილება. მიიღო ამ მიმართულებით განათლებაც, მუდმივად ვითარდებოდა ის ყველა საფეხურზე. აი, ეგრეთ წოდებული CV რო ჩამოთვალო, მისი სიუჟეტში არის კიდევაც იმდენი საფეხური აქვს გავლილი და იმდენი გამოცდილება აქვს
შეძენილი, რომ ძალიან საინტერესოა სხვათა შორის ფინანსური მიმართულებით. კი ეს არის ონლაინ სესხების გადაცემა, ეს არის გაყიდვები, ეს არის იგივე კოლ-ცენტრში მუშაობა, რომელიც არანაკლებად ძალიან ისეთ უნარების გამოსამჟღავნებელი ადგილია, ხო? იგივე ფილიალის ხელმძღვანელობა და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი მიმართულებით. ერთჩვენია დღესაც მის საბანკო ანგარიშებში მოხდნენ გოგოები, რომლებიც ძალიან დამეგობრდნენ მასთან და აღმოჩნდა, რომ ეს გოგოები ძალიან შემოსავლიანი რაღაც საქმიანობით იყვნენ დაკავებულები და მიხვდა, რომ შეიძლებოდა მაშინ მეწარმესაც გაეღვიძა და ამ მეწარმემაც გაიღვიძა. დღეს მას პატარა საცხობი აქვს, რა თქმა უნდა, სახელად საცხობელა. ესეც როგორი დაკავშირებულია მასთან, ხო? რა თქმა უნდა, ეს არის აი საწყისი ეტაპი, მაგრამ მას უკვე მოლაპარაკებები აქვს უცხოეთში გაიტანოს თავისი პროდუქტი. და არ მეპარება ეჭვი იმაში, რომ მისი უნარების, მისი თქვათ მიზნების, мотиваციის მქონე ადამიანმა ეს შეძლოს და გააკეთოს კიდეც. რა ვიცი, ამბობს რომ ერთ წელიწადში სხვადასხვა ბელას ვნახავთ. მე ამის მჯერა. ამ ყველაფრიდან გამომდინარე, შთაბეჭდილება უდრეს სიუჟეტს ნახავ ყოველ შემთხვევაში, ერთი მთავარი სიმპტომატურია, რომ არის გამბედავი და თან ისე რომ მაქსიმალურად ახერხებს იმ კონკრეტულ ნაბიჯს მიყვეს, ისე რომ შემდეგი ნაბიჯი იყოს მასზე დამყარებული. მთელი ამ წლების განმავლობაში მან საქმიანის იმიჯი დაიმკვიდრა ბევრი მიმართულებით. კი, დაიმკვიდრა ბევრი მიმართულებით და კიდევ ერთი მიმართულება აქვს ძალიან საინტერესო. მაგალითად, მე როდესაც ხელშეკრულებას ვაწერ ხელს, მე ამ ხელშეკრულებას არც ვკითხულობ და ვერც ვკითხულობ. როდესაც ვკითხულობ, არ მესმის, ხო? მე მიმაქ სახში და ჩემი მეუღლე ამას ეცნობა. აი, უნდა ვთქვა ეს ჩემი სიზუსტე ძალიან დიდი. მისი წამკითხველი სახლში მყავს. მაგრამ აღმოჩნდა, რომ აი ელემენტარულად რომ ავიღოთ, სესხის ამღებთა დიდმა ნაწილმა არ იცის რა წერია ხელშეკრულებაში, რაზე აწერს ხელს და ხშირად გარდა იმისა, რომ სოციალური პრობლემები გვაქვს ჩვენ, პრობლემები მოდის უკვე იმით, რომ ჩვენ არ ვიცით ანი-ბანი. ხო, არ ვიცით ელემენტარული რამ. არ გვაქვს აი თვითშემეცნება ამ მიმართულებით. ბელას აქვს ძალიან საინტერესო პროექტი, რომელზეც მუშაობს ის და ალბათ აქაც წარმოჩინდება. უნდა რომ განსაკუთრებით აი მაღალ კლასელებთან, ხო, აი ისინი, რომლებიც ახალ ეტაპს იწყებენ ცხოვრებისას და უკვე საქმეში ჩედიან, მათთან დაიწყოს მუშაობა. სასწავლო ცენტრივით გააკეთოს, ეს იქნება ზუსტად აი ამ ფინანსური თვითშემეცნების ამაღლების ცენტრი. ძალიან საინტერესო იქნება. ეს არის ყველაფერი, აბსოლუტურად ყველაფერი შედის იქ. ხელშეკრულების დაწერა, წაკითხვა, იგივე ვთქვათ, კრედიტი როგორ უნდა აიღოს სესხის დაგვიანების შემთხვევაში სამართლებრივი პასუხისგებლობაში, იმიტომ რომ ადამიანების დიდმა ნაწილმა იცის, რომ არ გადაიხდის და მე რა მოხდა, ხო? ხო არის ესეთი კატეგორიაც არა? ფინანსური განათლების ანუ აი წარმოიდგინე, რამდენიმე მიმართულება გავშალეთ ჩვენ ბელასიაკო. ეს ყველაფერი ერთ ადამიანში, რომელიც უმეტესმა ალბათ საზოგადოების ნაწილმა და ჩვენ მაყურებლების უბრალოდ Facebook-იდან გაიცნო იმ არაჩვეულებრივ. ესეც არაჩვეულებრივად გამოიყენა მან თავისი საქმისთვის. ფაქტია, რომ არაჩვეულებრივი შედეგები აქვს ნამდვილად და არაჩვეულებრივი საყურებელია ეს ყველაფერი, მაგრამ ეხლა უნდა ვნახოთ საქმიანობის დღევანდელი გმირის ისტორია, რომელსაც სახელად შეურჩიე საქმიანი ბელა, რა თქმა უნდა. ნახოთ საქმიანი ბელას ისტორია. გამარჯობა. კრედიტოინდან გიგავშეტებს. რა გქონდა დაგახმა რა? საქართველოს ბანკიდან. შედეგი მოწმებ პირადი ნომერი. კრედიტოინდან. ცოტა ხანი ვიყავი კი ჟურნალისტიკაში, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც აღმოჩნდა, რომ ამ ჩემ ჰუმანიტარულ ბუნებას უფრო ესე პრაქტიკულმა, იმიტომ რომ პრაქტიკულმა twin-მა უფრო დასწია, იმიტომ რომ ბანკში მომიწია თავიდანვე ძალიან ესე საპასუხისმგებლო პოზიციის ჩემ თავზე აღება და ისე აღმოჩნდა, რომ კარიერული წილსვლაც ძალიან სწრაფად მქონდა ბანკში. ამიტომ ვფიქრობ, რომ ამ ფაქტორმა დაძლია იმას, რომ მე მქონდა არჩევანი ჟურნალისტსა და იუნიორ ბანკის დირექტორს შორის და მაშინ ვარჩიე იუნიორ ბანკის დირექტორობა. ეს მისი დღევანდელობა, მაგრამ როცა სიუჟეტის მთავარი პერსონაჟის დახასიათებას იწყებ, ძველი და კარგად ნაცნობი რეკლამა გახსენდება. ფინანსისტი, მენეჯერი, ჟურნალისტი, ბლოგერი, მეწარმე და ლიდერი. კი, ლიდერია 10,000 რეალური ეგრეთ წოდებული ფოლოვერი, რომელიც აქტიურად წერს, იწონებს, იზიარებს მის ვიდეოებსა და ჩანაწერებს. ბელა სოციალურ ქსელსაც გასცდა, მაგრამ სანამ ბლოგებზე გადავალთ, სხვა მხრიდან გავიცნოთ. 10 წლის წინ, როცა ჟურნალისტიკის ფაკულტეტ დამთავრებული მედიის ნაცვლად საფინანსო დაწესებულებაში მოხვდა, მაშინ მიხვდა, რომ მისი ადგილი აქ უფრო იყო. ახალ პროფესიაში განვითარება და კარიერული წინსვლა მალევე დაიწყო. ერთი გამოცდილება მეორემ შეცვალა და ეგრეთ წოდებული CV-ც შეივსა. ვიყავი იუნიორ ბანკის დირექტორი, ვიყავი ფილიალის მმართველი, ვიყავი საკანონო ბიზნესში, კონკრეტულად საკრედიტო ბარათების ბიზნესში, ხელმძღვანელის მოადგილე, მიმუშავია კოლ-ცენტრში, მიმუშავია გაყიდვებში, სატელეფონო გაყიდვებში, პირდაპირ გაყიდვებში, ანუ აი ყველაფერი გამოვცადე ამ სფეროში.
4 წლის წინ კრედიტონ ჯიში მივიდა. დეპარტამენტი ჩაიბარა, ხშირად უწევს კოლ-ცენტრი და მომხმარებელთან საუბარი ახსნა განმარტება. ის რომ სოციალური პრობლემები, პრობლემური სესხის თავი და თავია ეს ხადია, მაგრამ ამას ელემენტარული რამის არცოდნად ემატება. და იმასაც მივადექით, რაზეც ის სამომავლოდ სერიოზულად ფიქრობს. ფინანსური განათლების დონის ამაღლების კუთხით მინდა რომ გავაკეთო რაიმე ისეთი თუნდაც ან არა სამთავრობო ორგანიზაცია შექმნილი პრობლემების 80% ფინანსური გაუცნობიერებლობიდან მოდის. ეს ბელა საქმიანობის ერთი ნაწილია, რამდენიმე წლის წინ მასში მეწარმეებმაც გაიღვიძა. აქაც საბანკო საქმიანობა მიიყვანა. პროვოცირება მუდმივი მომხმარებლისგან წამოვიდა, რომელსაც არც თუ ურიგო შენატანები შექონდა. და ეგრეთ წოდებული პიშკების ბიზნესი დაინტერესდა. საბოლოოდ ბიზნეს გეგმა დაწერა, აწარმოეს საქართველოდან 7000 ლარი დაფინანსება აიღო, თბილის გაერიდა და ნატახტარში გახსნა საცხობი, რომელსაც არც მეტი, არც ნაკლები საცხობელა დაარქვა. დღეს ვფიქრობდი მართლა ძალიან ბევრი ამას ვედები და ეს ჭახრაკინების ხო. რა მომაგონა. თავიდან ოჯახის წევრებიც მის ამ წამოწყებას არასერიოზულად აიქვამენ. თავიდან იმასაც ფიქრობდა, რომ შორიდან შეეძლო ემართა ერთი პატარა საცხობელა. ან ლონდონში იყო სათავოფისი, ან პოლონეთში ესეთი ქართულ სათავოფისთან არასდროს არ მიემუშავე. ამიტომ ვფიქრობდი, თუ ადამიანები მართავენ ამ ხელა ბიზნესს ბრიტანეთიდან, თქოთ თბილისიდან ნატახტარში რაღაცა პატარა საცხობის მართვა რა გახდა, მაგრამ ნუ რას უკაცრავად. არის ძალიან დამღლელი არა, სასიამოვნო დამღლელი პროცესია, მაგრამ ძალიან შრომატევადი. ნელ-ნელა ყველაფერი დაალაგდა. საცხობე თავისი პროდუქტი მთლიანად მომხმარებელს მოარგო. ასეთი მეტიც გაზარდა. ხაჭაპურთან ერთად დაღზე ხაბის გინები, ჭახრაკინებიც გაჩნდა. ახალი წლისთვის კი შეკვეთებით იმდენი ხაჭაპური და ლობიანი დაარიგა, რომ როგორც ამბობს, ახალი წლის შეხვედრა მცხეთის კართან მოუწია. როცა ფინანსისტის და მეწარმის საქმიანობას ერთმანეთს ადარებს, ასე აკონკრეტებს. ფინანსებში მთავარია პასუხისგებლობა, მეწარმეობაში ნდობის ფაქტორი. ასეც იქცევა, მის ნაწარმში იაფასიანი პროდუქტი არ ხვდება. რაღაცა მენდობა ხალხი და იცის რომ როცა ვამობრო ხა მე დავჭერი ცოცხალი ხალხი და მე აი ამ წამს მოვიტანე ჭარხლის ფოთოლი იციან რომ ანუ აი ესე პატიოსანი მეწარმის იმიჯი მაქვს და ეს იმიჯი მშველის ამ სტანდარტის შენარჩუნებას ბოლომდე აპირებს მით უმეტეს რომ მთავარი პროდუქტით ბელას ისევ ბელა ამარაგებს მაჩუკეს პატარა ხბო რომელიც ესე რომ გაიზარდა იქცა მეწულ ძროხად და ხას ქვია ბელა და ამ ბელას ხავს კაზანდრა ნუ ეყოლა შვილები მე ვიყავ დაუნებო დღეს ამ სამი მეწველი ძროხა მყავს სვირში. ყველი მაგ ზესტაფონია და ამიტომ უკითხო მას ესეთი გემოსაიდან მიიღებ და ამიტომ ჩემი ყველია. მუშაობ კი ბატონო გამარჯობა. საცხობელას მუდმივი კლიენტურა უკვე ყავს. მომხმარებლის დიდი ნაწილი მისი ფოლოვერია, რომელიც ბელას ხაჭაპურთან ერთად აქ მასთან შესახვედრადაც მოდის. საცხობელას რეკლამა არ აქვს, არც საჭიროებს საწარმო სარეკლამო სახეც ის არის დამამზადებელის, მომწოდებელის და გამავრცელებელიც. ბიზნესი ჩემთვის საცხობელა არ ყოფილა ჩემი ძირითადი ბიზნესი, რომ მე ახლა ყველაფერი ვიკადრო იმისთვის, რომ აი აქედან ბევრი ფული ვიშოვო, იმიტომ რომ სხვა გზა არ მაქვს რა. ეს არის ჩემთვის უფრო საკუთარი თავის დამტკიცებისთვის, რომ აი შენ შეგიძლია მეწარმეობა. ბელას ოჯახური გადაცემაც აქვს, ავტოსპორტი, მაგრამ კიდევ უფრო მეტია მასში ვიდეო ბლოგერი. გარდა იმისა, რომ ამა თუ იმ მოვლენის შესახებ არაპოლიტიკურ, მაგრამ საკუთარ მოქალაქეობრივ პოზიციას გამოხატავს და პროფესიულ თვალსაზრისაც. მისი ვერა ხოხობაშვილი მოსკოვებიდან, დედამთილის სოფელ ქალაქის გასაყარიდან, ქალაქელობის გოგო, მისი მთავარი პერსონაჟები არიან და მისი შეხედულებების გამხმოვანებლები. დიჯეი ზაკუცკა მოგისმენიათ? ასე ზეპირად სამოქალაქო პროტესტი რომ გამოხატეთ და გადააფიქრებინეთ ამ ხალხს აქ ჩამოსვლა. სირცხვილი თქვენ მართლაც სირცხვილი. რაღაცა კოდით არისო შესვლაო, კოდის რა ქვია, დრეს კოდით არისო შესვლაო თუ პრეს კოდი არ ვიცი რა, რაღაცის კოდი უნდა თურმე. და ანდრესისა ამბეცისა რა მე რაც ვიცოდი, რაც ვნახე ნორმალური დასაცმელი განჯინაში გადმოვიღე და შემოვისხი და მოვიდე. მე თვითონ ვმუშაობ სამხარეულის ბიუროში, გენეწოლე პროსტინების ლეგალიზაციის დეპარტამენტში. რას ლაპარაკობ? 1000 გაყალბებულ პროსტინას გამოუვლია ჩემ ხელში და მე მაგას ახლა ვერ გავამაყარებს ისა ქალიშვილი არის თუ არა, მაგრამ გამორიცხულია მე. ქალაქელი გოგოები არიან მგლებივი. ეს გადაღებაც ვერ ჩაავლიდა მისი ერთ-ერთი პერსონაჟი საცხობელას რომ არ მოსდგომოდა. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა. სპორტული ლობიანი გააქვთ? სპორტული ლობიანი როგორია? უცამალობიანი გვაქვს, დიახ, რამდენი გრებავთ? ორი ცალი გვინდა. გუდაურში მივიდივარ და რავი, ორი ლობიანი მინდა. ქალავაიმე ყაყიტავთ დაკალეს ღორი და მივდივართ ჭოპორში გაგიძა ყაყაჩები რო არავი და ისემში გავჩერდი ახლა საცხობელაში რომ ისა მუცელი მიბუყბუყებს შიმშილისგან ზად არის აი ინებეთ აქ არის ორი პორცია სპორტული ლობიანი გემრიელად მივცით
ახლა ბელა რამდენიმე მიმართულებით ერთდროულად იგეგმება. სასწავლო საგანმანათლებლო ცენტრი ფინანსური თვითშემეცნების ამაღლების კუთხით და მოლაპარაკებები, რომლის დასრულების შემდეგაც დიდი ალბათობით საცხობელა უცხოეთშიც გაიხსნება. თუკი ხაჭაპურ სახელი უკვე გაუვარდა, არც იმას გამორიცხავს, რომ მისი ჭახნაკირებიც ისევე სახელმოხვეჭილები გახდებიან. ხოდა მერე მოაწყდება მედია ოლე და იქ ჩაწერენ ინტერვიუს, საიდანაც ბელა საცხობელების ისტორია დაიწყო. მანაც იცის, როგორ გამოვა და მოყვება ამ წლების შესახებ. თელსოფილოს ჩვენ ვიქნებით ერთს. მოითა ჩემი ჭაყრაკინები. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. მსოფლიოს 53 ქვეყნიდან საქართველოს გასულ წელს ჩინეთში 6,951,019 ბოთლი ღვინო გაიტანა და ქვეყანა, რომელთანაც თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება მოქმედებს, ამ მონაცემებით ყველაზე მსხვილი საექსპორტო ქვეყნების ჩამონათვალში მესამე ადგილს რუსეთისა და უკრაინის შემდეგ იკავებს. ამის მიუხედავად რიცხვებზე დაკვირვებით გალტენტაგარტის კვლევების დეპარტამენტის უფროსმა 2 დღის წინ ამავე ეთერში თქვა, რომ ქართული მეღვინეები ჩინეთის ბაზრის მიმართ ისეთი ენთუზიაზმით არ არიან განწყობილები, როგორც ეს დასაწყისში იყო. მიზეზებს შორის ალბათ ბევრის დასახელება შეიძლება, თუმცა საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელმა მათ შორის ერთ-ერთი სწორედ კომპანიების მხრიდან არასწორი საფასო პოლიტიკა გამოყო. დავით საგანელიძის განცხადებით, ღვინის მწარმოებლები ექსპორტის დროს ერთმანეთთან საფასო კონკურენციაში შედიან და ღვინის ფასს დაბლას წევენ, რაც მისი აზრით არასწორია. იზიარებენ თუ არა თავად მეღვინეები ამ აზრს, ამ კითხვაზე პასუხს მოვისმენთ დღეს ჩვენი შემდეგი სტუმრისგან, 284 კომპანიიდან, რომლებმაც 2018 წელს სხვადასხვა მოცულობის ღვინოები ექსპორტზე გაიტანეს, ერთ-ერთი უმსხვილესი KTV ჯგუფი იყო და სწორედ მისი დამფუძნებელი ზურაბ ჩხაიძე გვერდება საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით ბატონო ზურაბ, მადლობა იმისთვის, რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად და პირველ რიგში მინდა გითხოთ თქვენი შეფასება და მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, იზიარებთ თუ არა იმ ერთგვარ შენიშვნას ღვინის კომპანიების მიმართ, რომელიც დავით საგანელიძისგან აღინიშნა. მოგესალმებით ალბათონო ანა, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. მოკლედ რომ გითხრათ, კი ვიზიარებ. და რა არის ამის მიზეზი? მაშინ რატომ ხდება და რატომ აზიანებენ კომპანიები ერთგვარად იმ შესაძლებლობას, რომელიც ყველასთვის იქნება ხელმისაწვდომი?
იცით რა, ამას აქვს სხვადასხვა მიზეზი, გამომდინარეობს იქედან, რომ ზოგი კომპანია გახლავთ ახალი დაფუძნებული დაუშვათ 1 წლის, 2 წლის, რამოდენიმე წლის. ზოგ კომპანიას დაუშვათ არ გააჩნია ისეთი არეალი, რომელზეც შეიძლება უფრო ფართო წარმოჩენა, მხედველობაში მაქვს სხვადასხვა ბაზრები. ზოგს აქვს ესეთი მოლოდინი, რომ დაუშვათ თუ კი ის გაუკეთებს დემპინგურ ფასს, ამ შემთხვევაში დაბალ ფასს, შემდგომ რაღაცა რაოდენობრივი დატვირთვა წამოვა მის კომპანიას და თქვენ წარმოიდგინეთ, აი თქვენ ახსენეთ 282 კომპანია თუ 284, ხო? თითო კომპანიამ რო დაუშვათ მცირეოდენი შეცდომა დაუშვა, საბოლოო ჯამში დარგს აზიანებს. ჩემის აზრით კი იკვეთება ესეთი რამ, თუმცა ეს ამ შემთხვევაში აბსოლუტურად არანაირად არ საჭიროებს ჩინეთის ბაზარზე თუ დაუშვათ რომელიმე კომპანია ფასს დასწევს და ამითი ან ჩინეთს მოემატება, ან ჩინეთში ქართული ღვინის მომხმარებელს მოემატება რამე, ან ამ შემთხვევაში ქართულ მწარმოებელს მოემატება, ზოგადად ეს რა თქმა უნდა მსარი აზრია. ანუ თქვენ თვლით, რომ ეს საკითხი არ შეიძლება რომ შეიცვალოს რეალურად, აი რა ფორმით შეიძლება რომ ეს პრობლემა აღმოიფხვრას, ან როგორ შეიძლება მაშინ მე ვახსენე ისიც რომ ღვინის მწარმოებლები და ღვინის კომპანიები ნაკლები ინტერესით უყურებენო ჩინეთის ბაზარს, ამბობს ჩვენთან საუბარში გალტენ ტაგარტის კვლევების ხელმძღვანელი. თქვენ ამან ნაწილსაც თუ ეთანხმებით და მეორეს მხრივ რა არის ამ ნაკლები ინტერესის მიზეზი? მხოლოდ ეს ფასების თქვათ ხელოვნურად დაწევა, რომელსაც ზოგიერთი კომპანია მიმართა? არა, აქ არის სხვადასხვა ფაქტორი, როგორც მოგახსენეთ. მე დავხეთ აგარცაც ვეთანხმები, ვინაიდან კონკრეტულად KTV ჯგუფის ინტერესი შედარებით უფრო დაბალია. ჩვენ საკმაოდ დიდი გამოცდილება გვაქვს ჩინეთთან ურთიერთობის. 10 წელზე მეც მოითვლის, შეიძლება 12, 13, 15-იც კი და ბოლო წლებში ესეთი მასიური ურთიერთობისგან გამომდინარე აი ამ შეცდომები, რასაც ჩვენ უყურებთ, შეცდომებს, რომელსაც უშვებენ ზოგიერთი კომპანიების მენეჯმენტი, რომელიც ზოგადად აისახება დარგზე, რა თქმა უნდა ეს უფრო ნაკლები ინტერესს წარმოადგენს ჩვენთვის. აი მაგალითისთვის გეტყვით, ჩვენ რომ დავსახოთ ახლა KTV ჯგუფის მენეჯმენტში, რომ დავუშვათ ჩინეთში გავაორმაგოთ, ჩვენ ამას გავაკეთებთ დაახლოებით რამოდენიმე თვეში, მაგრამ ამის მიზანი, ესე ვთქვათ, საბაბი იმისა, რომ ჩვენ ეს გავაკეთოთ, ინტერესი ამ შემთხვევაში არის ნაკლები. ეხლა რატო? იმიტომ რომ ზოგადად ჩინეთი გახლავთ ძალიან დიდი ქვეყანა. ჩინეთის თითო რეგიონი არის ქვეყნის ტოლფასი. ჩინეთის, არ ვიცი, დიდი ქალაქებიც სახელმწიფოს ტოლფასია. ამიტომ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ 1 და 2 მილიონ ბოთლს არანაირი შედეგი შეუძლია მოიტანოს. მეორე საკითხი არის რომ ჩვენ როგორ გავუწევთ ისევ ქვეყნებს კონკურენციას, როგორც არის იტალია, საფრანგეთი, ესპანეთი მაგალითად, ჩვენ რა ტერიტორია გვაქვს სავენახებ ბაზა ნედლეულის გვაქვს აბსოლუტურად მწირი. სულ მცირე პირდაპირ გითხრათ ეს არის დაახლოებით ეხლა წინა წლებში 100,000 ტონის ირგვლივ იყო, წელს მეტი იყო, მაგრამ ერთმა დიდმა კომპანიამ რომ მოინდომოს, მასაც შეუძლია გადამუშავება მთლიანად ამის. ამიტომ ჩვენ არ გაგვაჩნია ის სანედლეულო ბაზა, რომ დაუშვათ დაბალი ფასებით შევიდეთ. ჩვენ უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ მარკეტინგულად რაღაცნაირი ისეთი ნიშა დავიკავოთ, რომ უფრო საინტერესო იყოს, როგორც თვითონ წარმოებლისთვის, ასევე დარგისთვის, ქვეყნისთვის და ჩვენ უკვე როგორც ერთობლივი ორგანიზმი უფრო საინტერესო გავხდებით ჩინეთისთვის. ახლა ამას უნდა რაღაც წლები მენეჯერული დაუშვათ შეգნებამდე რომ მივიდეს თუ დაუშვათ აი რა არის საჭირო რა. ეს ინდივიდუალიზმი ამ შემთხვევაში დამაზიანებელი არის. ვინ შეიძლება რომ მაგრამ ალბათ ამასაც დრო დასჭირდება. ამ დროის დაჩქარებისათვის აი ვინ შეიძლება რომ ამ გამოწვევის, ამ პრობლემის მოგვარებაში ერთგვარი მედიატორის როლი ითამაშოს? გასაგებია რომ ბიზნესი თავად ადგენს ყველა წელს თავის პროდუქტს როგორ გაყიდის და ალბათ არ არსებობს არანაირი შესაძლებლობა რომ ვინმე რაიმე ფორმით მიუთითოს ამასთან დაკავშირებით. თუმცა თუ ხედავთ თქვენ რაიმე შესაძლებლობას ან რაიმე ფორმით თქვათ ურთიერთობის პლატფორმას, როცა კომპანიებს ექნებათ ინფორმაცია თუნდაც ასეთი გრძელვადიანი გეგმის უკეთესი შედეგებისათვის გასაწერად. მე არ მახსოვს თქვენს ეთერში თუ მაესტროში არ მახსოვს თუ არ ვწევი 1 წლის წინახევრის წინ მოგახსენეთ და იგივეს გავიმეორებ, ვინაიდან
ერთხელ შეიძლება არ არის საკმარი და გამეორება წოდის და რეგულაციის გარეშე არ გამოვა არაფერი. ზოგადად გამოვა, მაგრამ ეს იქნება ხანგრძლივი პერსპექტივაზე გაწეული. ფასი როგორ შეიძლება რომ დარეგულირდეს, როცა კომპანიას თან მით უმეტეს სხვა ბაზარზე გააქვს პროდუქტი. აი ამის შესაძლებლად რა ბერგეც ხედავთ? ალბათონ არა, მხედველობაში მაქვს რეგულაცია სახელმწიფოს მხრიდან, რეგულაცია დარგის მხრიდან, ანუ დარგის მაკონტროლებელი ორგანო ჩვენთვის არის ღვინის ეროვნული სააგენტო, სოფლის მეურნეობის სამინისტრო. ჩვენ შუაში გვაქვს ფორმატი, ძალიან კარგი, ეს არის ღვინის ასოციაცია, სადაც გაერთიანებულია დაახლოებით 90% ღვინის წარმოებლის, ძალიან კარგი ფორმატია და ძალიან წარმატებული პროექტები აქვს ასოციაციასთან კომუნიკაციით, ასე ვთქვათ, განხორციელებული. ვფიქრობ, აი ამ ფორმატით შეიძლება რომ რაღაცა რეგულირების ფორმა შემოვიდეს და სხვათა შორის არა მარტო ჩინეთის, ზოგადად სხვა ბაზრებზეც არ იქნებოდა ცუდი, როგორც რეგულირება ექსპორტის მიმართულებით, ასევე ახალი წარმოების განვითარების კუთხითაც ვფიქრობ, უკვე საჭიროებს, ვინაიდან დარგი ვითარდება, დარგში საკმაოდ დიდი თანხა არის ინვესტირებული, შენდება ახალი ქარხნები, ახალი ვენახები და ცხადია, ახლა ამას რეგულირება სჭირდება, ვინაიდან შეიძლება დაუშვათ სხვა კუთხით შემოვიდეს რომელიმე ქვეყნის მენეჯმენტი და აბსოლუტურად ზიანი მიაყენოს კვლავ უღოთ სხვა კუთხით, არა ჩინეთის დემპინგური ფასებით, არამედ ზოგადად ვამბობ. აი ვცდილობ ახლა ლოგიკურად მივიდე უფრო მეტ კონკრეტიკამდე, თქვენი საუბრიდან გამომდინარე, თვლით თუ არა რომ ეს ერთგვარი რეგულირება უნდა შეეხებოდეს ფასს, რომლის ანუ ისეთი ღვინო უნდა გადიოდეს თქვენი აზრით საქართველოსთან მხოლოდ რომელიც მაღალფასიანია და შესაბამისად კონკრეტულ ხარისხის კრიტერიუმებსაც უფრო მაღალ მოთხოვნებს უწესებს, ანუ ეს უნდა იყოს თქვა დარეგულირებული? არა, ზოგადად რა თქმა უნდა, ახლა სეგმენტაცია გააჩნია ყველა ღვინის წარმოებელს, მათ შორის ჩვენს გვაქვს საშუალო, ანუ IAP-ის საშუალო და მაღალი კლასის, პრემიუმ კლასის. ესეთი მაგალითი შემიძლია მოგვიყვანოთ დაუშვათ ჩვენი იტალიელი ტექნოლოგის ვიტორიო რევიონის მოღვაწეობა, სადაც მისი ხაზი გამოუშვთ, ასევე გურამიშვილის მარანი, ანუ რა უნდა დარეგულირდეს, უფრო მეტი კონკრეტიკა შეგვიძლია დღეს თქვა თქვენი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით? რეგულაცია ახლა მოიცავს სხვადასხვა მიმართულებით. ზოგადად ახლა თქვენ რაც გაქვთ ხედველობაში, ჩვენ ვყიდით ნახევრადტკბილ ღვინოებს, ეს არის დიდი ნაწილი იყიდება ალაზნის ველები, როგორც თეთრი, ასევე წითელი. შემდგომ, მშრალი ღვინოების საფერავი ლიდერობს და ქინძმარაული ძირითადად აი ამ 4 ტიპის პროდუქცია გადის. აქ შეიძლება ახლა ვივარაუდოთ ის, რომ კონტროლი მკაცრდება, მე მინდა ასევე გულწრფელად ვთქვათ, რომ ყოველ წელს რაღაცა ახალი მეთოდი შემოდის, რაღაც ახალ მეთოდზე ერგება, რომ დაუშვათ უფრო მეტი კონტროლი იყოს. შედეგი სახეზია, არის რა თქმა უნდა, ახლა უფრო გაუმჯობესებული თვითონ კონტროლის მექანიზმი, მაგრამ უფრო მეტია საჭირო. ყოველ შემთხვევაში ის შედეგი რაც გვაქვს, რომ ის დაუშვათ უფრო უკეთესი იქნება, რომ უფრო მაღალ სეგმენტში შევიდეთ, ალბათ მეტი კომუნიკაცია მწარმოებელთან, ალბათ უფრო მეტი ინფორმირებულობა, ალბათ უფრო მეტი კონტროლი. აი დაახლოებით აი ასე ვხედავ მე და ზოგადად ბიზნესისთვის შეგნება ამ შემთხვევაში, ეხლა თავში ვახსენე და რაღაცა წლებიც უნდა რომ შედეგი მენეჯმენტმა დაინახოს თუ რისთვის მუშაობს, ანუ მიზანი რა არის, აი ყოველ 5 წელიწადში, 6 წელიწადში, 10 წელიწადში რას უნდა მიაღწიოს და შედეგობრივად რა არის მოლოდინი. ზოგადად უნდა გავითვალისწინოთ, რომ წარმოების ბაზა, ანუ ზოგადად ნედლეულის ბაზა, ჩვენ მცირემიწიანი ქვეყანა ვართ და არ შეგვიძლია ჩვენ რომ დავედაროთ მაგალითად როგორც მოგვეხსენეთ სხვადასხვა ქვეყნებს. ამიტომ აი ამ სეგმენტში ჩვენ ვფიქრობ ძალიან კარგი საშუალება გვაქვს რომ უფრო საფასო სეგმენტი ავწიოთ, ვიდრე რაოდენობრივად გავზარდოთ. ვინაიდან რაოდენობრივად, შეზღუდულია, რასაც უყურებთ თქვენ. საფასო სეგმენტის აწევასთან ერთად თქვენც ახსენეთ რომ საქართველოს ჯერ ჭირდება რომ მაინც რაღაცა იმიჯი შეიქმნეს, მიუხედავად მრავალსაუკუნოვანი ისტორიისა, რამდენად შეძლებს და დაახლოებით რამდენ ხანში მოახერხებს ამ მიმართულებით განვითარების, თქვათ, გეზის აღების შემდეგ, რომ საქართველოს და ქართულმა ღვინომ მოახერხოს და ფრანგულ, იტალიურ ღვინოს გაუწიოს კონკურენცია, რომელიც თქვენც აღნიშნეთ, რომ თავის მხრივ განსხვავებულ, თქვათ, ისტორიას და იმიჯს ატარებს მსოფლიოსათვის. ამას გასჭირდება ჩემი მოგრძალებული აზრით პირველი ეტაპი ალბათ დაახლოებით 10 წელი, შემდგომი მეორე ეტაპი მეორე 10 წელი. ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი პლაცდარმია იმისა, რაც გაკეთდა შარშანწინ ბორდოში, რაც წელს იგეგმება, ასევე ტოკიოში, იაპონიაში საკმაოდ კარგი ჯგუფი მუშაობს, როგორც საქართველოს მხრიდან, ასევე იაპონიის მხრიდან. მარტში გვაქვს ესეთი მსგავსი საგამოფენო, ასე ვთქვათ, გამოფენა, რომელიც ჩატარდა
ასეთი პლატფორმა საშუალება გვეძლევა ქართულ მეღვინეებს, ამით უნდა ვისარგებლოთ. ვფიქრობ, შემდეგი ალბათ ისევ აზიური ქვეყანა უნდა იყოს და არ გამორიცხა რომ იყოს ჩინეთი. ეს შეიძლება იყოს 1 წლის ან 2 წლის შემდეგ. მუდმივი პროპაგანდა, მუდმივი მუშაობა, მუდმივი წარმოჩენა და მეტი კომუნიკაცია ზოგადად მსოფლიო მეღვინეობის არეალზე, ვინაიდან მსოფლიო მეღვინეობის რუქაზე საქართველოს უკვე დაიმკვიდრა სახელი და უფრო ასე ვთქვათ, მეტი შრომა ამ შემთხვევაში და დრო მოიტანს, ცხადია, ახლა ამას ჩვენ 1 წელიწადში ვერ შევძლებთ, ერთ რამოდენიმე წელიწადში ამას დასჭირდება ახალი ვენახების გაშენება, ახალი კლასიფიკაცია, ზოგადად კლასტერულ ტიპის მიდგომა სჭირდება, ვინაიდან იგივე იცით ჩვენ დავუშვათ ვაკანსია შეიძლება ამ დარგში, არ ვიცი, 50 ტიპის წარმოჩნდეს, ხო? ესეც პრობლემაა ამ შემთხვევაში და ჩვენ უნდა გავზარდოთ მევენახეები, მეღვინეები, ჩვენ უნდა გავზარდოთ თანამედროვე ტექნოლოგია, იგივე მიწასთან ურთიერთობა და უშუალოდ იქნება ტექნიკა, ტრაქტორი თუ ასე შემდეგ, არ ვიცი, მე შემდგომ ტექნოლოგიაზე აღარ მინდა გაშლახდება სხვადასხვა ტიპის. არ მინდა დამოწოს, თქვენ ტოკიო ახსენეთ, რა ფორმით იქნებით თქვენ წარმოდგენილები და რას ველოდებით ტოკიოსგან? ჩვენ მივიღებთ, ასე ვთქვათ, მონაწილეობას KTV ჯგუფი. ეს თუ არ ვწდები მარტის შუა რიცხვებში ჩატარდება. ეს არის მსგავსი გამოფენა, რაც მსოფლიოს ცენტრში, მეღვინეობის გულში, ბორდოში, ღვინის მსოფლიო მუზეუმში მოხდა და 1 წელი ვიყავით, როგორც საქართველოს, ასე ვთქვათ, მასპინძელი და მიმდინარეობდა მთელი პროპაგანდა იმის შესახებ, თუ სად არის საქართველო, თუ რატომ დაიმსახურა მან ეს სტატუსი, თუ რა არქეოლოგიური გამოკვლევების ნიადაგზე მიენიჭა საქართველოს როგორც ღვინის აკვანი. აი ამ კუთხით ხდება წარმოჩენა ტოკიოში, ჩვენ ძალიან დიდი საშუალება არის ამ შემთხვევაში და ბატონო? და თქვენც იქნებით, რა თქმა უნდა, წარმოდგენილები, სწორედ ეს მაინტერესებდა. ცხადია, ჩვენი კომპანია მიიღებს მონაწილეობას, ვფიქრობ, სხვა კომპანიებსაც აქვს სურვილი და ეს არის ერთ-ერთი ძალიან კარგი საშუალება, რომ აზიაში უფრო მეტად გამოვიყენოთ ეს პლატფორმი და იქნება აქ მაინც შევეცადოთ, რომ უფრო მაღალ სეგმენტში ავიდეთ, გნებავთ ქვევრის ღვინის მიმართულებით, გნებავთ მშრალი ღვინის მიმართულებით და ასე შემდეგ. ფაქტია ის, რომ ღვინის ეროვნულმა სააგენტომ საკმაოდ დიდი ბიუჯეტი გამოაცხადა, რომელიც წლის განმავლობაში ქართული ღვინის პოპულარიზაციას მოხმარდება, მაგრამ მე მინდა დაუბრუნდე ისევ ბაზრების თემას და კონკრეტულად თქვენი კომპანიის თქვათ გამოცდილებიდან გამომდინარე ვიკითხოთ, თქვენ ამბობთ, რომ ჩინეთის მიმართ ინტერესი არ არის ესეთი აქტიური KTV ჯგუფის მხრიდან, როგორც თქვათ სხვა ქვეყნების მიმართულებით. აი გასული წლის შედეგებით რა მიმართულება იყო KTV ჯგუფისათვის პრიორიტეტული და რის მიხედვით იყო ეს პრიორიტეტულობა განსაზღვრული? იცით რა, ჩვენ ის რესურსი სხვათა შორის, აი რომელიც მაგალითად ჩინეთისთვის უნდა მოგვეხმარა და ვხედავთ, რომ აქ უეფექტო გამოჩნდა. თუმცა ჩვენ დაახლოებით 1 მილიონ ერთეულის ქვევით გადატვირთვა ქონდა შარშან ჩინეთის მიმართულებით. ჩვენ ეს რესურსი მოვანდომეთ უფრო იგივე უკრაინის ბაზარს, იგივე რუსეთის ბაზარს, იგივე მინდა ვთქვა ევროპის ბაზართან, ევროპის ქვეყნებთან დაკავშირებით. ანუ რუსეთის ბაზარი უფრო საინტერესო არის, ვიდრე ჩინეთის ბაზარი? ცხადია, ახლა რუსეთი ისტორიულად ჩვენთვის მეზობელი ქვეყანა იყო და უფრო მეტად არის რეკლამირებული, უფრო მეტად მოთხოვნადია ქართული ღვინო და განსაკუთრებით ის, რომ ხარისხობრივად უდარდება დაახლოებით, სხვა ქვეყნების ღვინოებს, ასევე მისი ცნობადობა არის მაღალი, პლუს თუ დაუშვათ მენეჯმენტი შეუწყობს ხელს, რომ მიწოდება იყოს დროული და ზოგადად ლოგისტიკა მოგვარებული, რა თქმა უნდა, არის უფრო მეტი და ჩვენ ამაზე უარს ვერ ვიტყვით, ვინაიდან ეს არის ის ეკონომიკა, რომელიც სარგებელს აძლევს საქართველოს ეკონომიკას და ჩვენ ამ შემთხვევაში მეტიც შემიძლია გითხრათ, რომ ლიდერის პოზიცია გვიკავია რუსეთში. ასევე უკრაინას მინდა ხაზი გაუსვა, საკმაოდ რთული პერიოდი იყო ეს ბოლო წლები, მაგრამ ჩვენ დავძლიეთ შევძელით, შეგვენაჩვენებინა ლიდერის პოზიცია ქართული ბრენდის ძველი კახეთის გაყიდვების მიმართულებით და ჩვენ წელს მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ღვინის მიმართულებით ამ შემთხვევაში არ ვიყავით აქტიურები, მაგრამ ჩვენ წელს უკვე ძალიან გავაქტიურდებით იქ უკრაინის
ბაზარს და უკვე დავიწყეთ ეს პირველი შედეგები გვაქვს. ამდენად ეს რესურსი დაუშვათ სამუშაო, რა თქმა უნდა, ნაწილდება იქ ყავს ჩვენ სხვადასხვა კონტრაქტორი, სხვადასხვა პარტნიორები და ვფიქრობ, რომ ეს შედეგი, რომელიც დღეს გაგვაჩნია, საკმაოდ დიდი წვლილი მიუძღვის. ბარემ 2019 წლის ევროპის ქვეყნები. დიახ, 2019 წლის გეგმებზე კითხავთ ბარემ ბატონო ზურაბ, წელს თქვენი სამიზნე ბაზარი რომელი ქვეყანა იქნება, რას უმიზნებთ, რომ წლის ბოლოს უნდა გქონდეთ შედეგი დადებული და თუ იქნება, თქვათ, ახალი პროდუქტები შეთავაზებული, ან რის მიხედვით ანაწილებთ, თქვათ, სხვადასხვა სახიზღვინოებს ქვეყნებისა და ბაზრების მიხედვით. კი ბატონო, ჩვენ ზოგადად ვიდით დაახლოებით 22 ქვეყანაში ეს ცნობისათვის. ჩვენთვის ერთი პალეტიც კი არის ჩვეულებრივად დაუშვათ რამოდენიმე მილიონი ბოთლის. იგივე პასუხისგებლობით ვეკიდებით. მეორე, ჩვენ ეხლა არ ვითვლით 2019 წელს, ჩვენ 2018 წლის მიწურულს დაახლოებით 2 თვე ვანდომებთ დაგეგმარებას. 2019 წელი ჩვენთვის დაგეგმილია დაახლოებით 20%-იანი ზრდით. ჩვენ წლევანდელი წელი დავასრულეთ, უпростоრად ჩარშანდელი 15 მილიონიანი ერთეულით გაყიდვების და წელს ვფიქრობთ, ანუ 2019 წელს დაახლოებით 19 მილიონის ფარგლებში, ვინაიდან ჩვენ გავაკეთეთ ინვესტიცია, ჩვენს ერთ-ერთ ქარხანაში, ეს არის შატომანავი, გავაკეთეთ ინვესტიცია, ავაშენეთ ახალი არეალი წარმოების. აქვე დავაზუსტებ, რა მოცულობის იყო ინვესტიცია და რამდენად უკვე დავამონტაჟებთ. რა მოცულობის იყო ბატონო ზურაბ, დავაზუსტებ ინფორმაციას, ინვესტიცია და დასრულებულია თუ არა ეს საინვესტიციო სამუშაოები, ანუ დასრულდა თუ არა ქარხანა. კონკრეტულად ამ ობიექტზე შემიძლია გითხრათ პლუს-მინუს ჩვენ 6-7 მილიონიანი ლარიანი ინვესტიცია კონკრეტულად ამ მიმართულებით, რასაც თქვენ მეკითხებით, იქ 80% უკვე დასრულებულია ინვესტიცია და დაახლოებით ერთ თვეში, თვენახევარში ჩვენ ახალ 400-ს დავაყენებთ. გარდა ამისა, ჩვენ სხვა ობიექტებზე ვაკეთებთ ინვესტიციას, მაგრამ ეს არ არის მთავარი. ჩვენ წელს გამოვაცხადეთ ვენახების გაშენების წელი და ეს იქნება 3 წლის მანძილზე გაგრძელებული და ჩვენ დავიწყეთ უკვე ვენახების გაშენება საკმაოდ ფართო არეალზე. ანუ ჩვენთვის ის პრიორიტეტი ინვესტიციების ახლა პირდაპირ არის მიბმული გაყიდვებზე, წარმოების ბაზაზე, მის ზრდაზე, ამის ბალანსი არის საჭირო, რომ მიწოდება და ასე ვთქვათ, მოთხოვნა ერთმანეთს შეედაროს, ერთმანეთს თან უწყობდეს, თანხვედრა იყოს ერთმანეთის, ვინაიდან ამ რაოდენობაში ზოგადად დისბალანსი საკმაოდ ცუდ შედეგს მოიტანს. ამიტომ ჩვენ წლის დასასრულს 2018 წლის დასასრულს ბოლო 2 თვე ზუსტად ამას მოვანდომეთ. ამიტომ საკმაოდ პოზიტიურ წელს ველოდებით 2019 წელს. და 20%-იან ზრდას. მადლობა ბატონო ზურაბ, წარმატებას გისურვებთ თქვენს და კატავე ჯგუფსაც. ზურაბ ჩხაიძე კატავე ჯგუფის დამფუძნებელი იყო საქმიანი დილის სტუმარი. მადლობა მას კიდევ ერთხელ. მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება ახლა წინ და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით არანაკლებ საინტერესო თემებით და სტუმრებით. თბილისის მერია დაახლოებით 385 მილიონი ლარის პროექტების დაწყებას და მათი უმრავლესობის წელს დამთავრებას გეგმავს. მიმდინარე წელს თბილისის ახალი საჯარო რეკრეაციული სივრცეებიც უნდა შეემატოს, რამდენიმე მათგანი უნდა განახდეს, მათგან მაგალითად კიკვიძის ბაღი დაახლოებით 5 მილიონი ლარი დაჯდება, ასევე თბილისელებს დიღმის ჭალების ახალი პარკით სარგებლობა შეეძლებათ უახლოეს მომავალში. ასევე ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაციის მიზნით 2019 წელს დიდი ღომსა და ვარკეთილში 2 მულტიფუნქციური კომპლექსის მშენებლობა დაიწყება. თითოეულის ბიუჯეტი 12 მილიონი ლარი იქნება, მისი დასრულება კი 2020 წელს არის დაგეგმილი, როგორც დედაქალაქის მერმა კახკალაძემ აღნიშნა. კომპლექსში თავს მოიყრის სპორტის სხვადასხვა სახეობის დარბაზები, მედიათეკა, კაფეები, ფასები კი მოსახლეობის ფართოფენებზე და მასებზე იქნება მორგებული. კახკალაძე 23 პროექტი ერთიანად წარადგინა და დროის ათვლაც შესაბამისად დაიწყო. პრეზენტაციის დასრულების შემდეგ, რომელიც 2 დღის წინ შედგა, BMG-თან თბილისის მერის მოადგილე მაია ბითაძე აღნიშნავდა, რომ საგზაო ინფრასტრუქტურის განახლება თავისთავად საცობების პრობლემა
პრობლემას დედაქალაქში გამწვავებს, თუმცა იქნება ოპტიმალური გეგმა შემუშავებული. გეგმაზე, ვადებზე და სხვა დანარჩენ დეტალებზე კი სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. ირაკლი ბენდელიანი თბილისის მერის მოადგილე შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით ბატონო ირაკლი. მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. გასული 2 დღის განმავლობაში მერისგან ბევრი სიახლეები იყო, მაგრამ მაინც მინდა რომ იმ პრეზენტაციას დაუბრუნდე, რომელიც 2 დღის წინ კახაკალაძემ გააკეთა და სადაც 23 ინფრასტრუქტურული პროექტია მარტო საგზაო მიმართულებით ჩამოთვლილი, რომელიც 2019 წელს უნდა დაიწყოს და უმეტესობა წელსვე უნდა დამთავრდეს. დეტალურად ამ პროექტების დასახელებას არ გთხოვთ, იმიტომ რომ 2 დღის განმავლობაში ჩვენს მაყურებლებს ვაცნობდით, მაგრამ მინდა კითხო პირველ რიგში გეგმა, რომელიც არის წარმოდგენილი ბოლო ვადას როდისთვის ითვალისწინებს? 2020 არის ბოლო ვადა ყველა ამ პროექტისათვის? მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. რა თქმა უნდა, ის პროექტები, რომელზეც 2 დღის წინ დედაქალაქის მერმა ისაუბრა, მათი უმეტესი ნაწილის დასრულების ვადა არის 2019 წლის ბოლო, თუმცა არის გარკვეული პროექტები მინიმალური რაოდენობით, რომელიც 2020 წელსაც გადავა, მათი მასშტაბიდან გამომდინარე. ერთი რამ სრული პასუხისმგებლობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის ყველა პრეზენტაციაში ნათქვამი და ჩამოთვლილი პროექტები 2020 წლისთვის სრულად იქნება დასრულებული. ანუ ყველა პროექტი შესრულდება 2020-ში. როგორ გადაანაწილებთ პროექტებს? ასე ვთქვათ, მნიშვნელობა ზოგიერთ პროექტს, ზოგი ძალიან დიდია, ასე ვთქვათ, ზოგი შედარებით მცირეა, მაგრამ მნიშვნელოვანი ვთქვათ იგივე საგზაო ინფრასტრუქტურის ნაწილში. რომ არ შეიქმნას პრობლემები გზებზე, მე ვგულისხმობ საცობებს დამატებით თბილისში, როგორ გადაანაწილდება ამის გეგმა, გრაფიკი, თუ გაქვთ უკვე თუ ეს სამუშაო პროცესია? საგზაო ინფრასტრუქტურას რაც შეეხება, მათი ფაქტიურად ყველა სამუშაო 19 წლის ბოლომდე გვაქვს დაგეგმილი, 19 წლის ბოლომდე უნდა დასრულდეს. თვითონ უშუალოდ ამ ლოკაციების შერჩევასთან დაკავშირებით ჩვენ რამოდენიმე პრინციპის მიხედვით ვხელმძღვანელეთ. ერთი და რაც ცხადია, რომ ზოგადად ამ მასშტაბის ინფრასტრუქტურული სამუშაოების დროს ბუნებრივია მოსახლეობად გარკვეული შეზღუდვები მოუწევს, თუმცა ამ შემთხვევაშიც ჩვენ მათი მხარში დგომის დიდი იმედი გვაქვს. თვითონ უშუალოდ ლოკაციების შერჩევის დროს ჩვენ გავითვალისწინეთ, რომ მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ დიდი არეალები რაც შეიძლება ერთმანეთისგან დაშორებული ყოფილიყო და არ ყოფილიყო ერთმანეთის მიმდებარე და პარალელურად. ასევე მნიშვნელოვანი იქნება ამ პროექტის განხორციელების ვადები. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს, რომ ამ სამუშაოების დაწყება დამთავრება მთელი წელი მაქსიმალურად გამოვიყენოთ და ეს არ მოხდეს მხოლოდ რომელიღაცა კონკრეტულ სეზონზე. მაქსიმალური ვადა, ვთქვათ, ჭავჭავაძის გამზირის შემთხვევაში რა იქნება კომპანიის? ჭავჭავაძის რეაბილიტაციაზე ზოგადად გათვალისწინებული გვაქვს დაახლოებით 4 თვე. ეს ეხება უშუალოდ სამუშაოებს. თუმცა ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ იმაზე, რომ როდესაც ვახორციელებთ გზების რეაბილიტაციას, აქ საუბარი არ აქვს მხოლოდ ასფალტის ხელახალ დაგებაზე. აქ იგულისხმება როგორც მიწისზე და ასევე მიწისქვეშა კომუნიკაციები, რაც დროში კიდევ უფრო აფერხებს ამ პროცესს. ანუ კოორდინაციაში უნდა იყოთ და ხართ კერძო კომპანიებთან, მაგალითად GVP-სთან. GVP-სთან, ყველა საკომუნიკაციო კომპანიასთან ჩვენ მჭიდრო კომუნიკაციაში ვიმყოფებით. აბსოლუტურად ყველა პროექტი, რაზეც ჩვენ საუბარი გვაქვს და დაგეგმილი გვაქვს, რომ წელს და მომავალ წელს უნდა განხორციელდეს, შეთანხმებული და გავლილი გვაქვს და ერთობლივად ვახორციელებთ ამ პროექტებს. მათი მაქსიმალური ჩართულობა არის ამ პროექტებში, ასევე მინდა ვისარგებლო თქვენი დღევანდელი ეთერი და კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადოთ თანამშრომლობისთვის და შესაბამისად იმ ობიექტებს და ლოკაციებს, სადაც სამუშაოები დასრულდება, სრულად იქნება ყველანაირი საგზაო ინფრასტრუქტურა გადამოწყვეტილი. თქვენ ახსენეთ დროები, რომელიც ამ ორ მნიშვნელოვან კომპონენტს შეიცავს, ისაც რაც ვიზუალურად მოსახლეობა ხედავს რეალურად და მეორეს მხრივ შიდა გაყვანილობა, რომელიც მას უშუალოდ ეხება, რაც არ უნდა ვთქვათ, რთული წარმოსადგენი იყოს მათთვის, რომ ეს ამხელა დროს მოითხოვს, მაგრამ მეორე ნაწილი არის ტენდერების თემა. ტენდერები ასე ცალკე დროს მოითხოვენ და ხშირ შემთხვევაში ვადის დარღვევის ვთქვათ ერთ-ერთი მიზეზი სწორედ ტენდერის ვთქვათ შესრულება არის კომპანიის სწორად მოძებნა. ინფრასტრუქტურის სამინისტრო, რომელიც მთელი საქართველოს მასშტაბით ამ მიმართულებით ერთ-ერთი ყველაზე აქტიური უწყება არის სახელმწიფო უწყებების მხრიდან, ჩვენს ეთერშიც ისეც ვთქვათ დარწმუნებული ვარ, რომ მთავრობის სხვა წევრებთან ხშირად განიხილავს იმ პრობლემებს, რომელიც ტენდერებს ახლავს. თბილისის მერიას თუ აქვს რისკები გათვლილი სატენდერო ვთქვათ პირობების შემუშავებისას, მათი გამოცხადებისას და შესრულებისას, რომელიც შეიძლება კომპანიების მხრიდან შეიქმნას, იგივე ასეთი რაოდენობის მომსახურე კომპანიების პოვნისას, როცა ასეთი მასშტაბის ვთქვათ განხორციელებას აპირებთ 1 წლის განმავლობაში. ეს არ არის პატარა მოცულობა, არც თანხებით, არც სამუშაოებით და ხო
და დედაქალაქისთვის ცალკე აღებული. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ცხოვრობს. ამ რა რისკებს ხედავთ და რა თქვათ შემთხვევებში შეიძლება რომ შეფერხებები იყოს გათვალისწინებული მერიის მხრიდან? გაგეთანხმებით მოცულობა ნამდვილად მასშტაბური არის, მით უმეტეს ჩვენ წინა წელს იცით თქვენ გარკვეული სახის სამუშაოები ჩავატარეთ, წლევანდელ წელს დაგეგმილი სამუშაოები კიდევ უფრო აღემატება შარშან განხორციელებულ სამუშაოებს. ბუნებრივია ტენდერების განხორციელების დროს ყოველთვის არსებობს იმის რისკი, რომ ტენდერი ჩავარდეს ან უარყოფითი შედეგი დასრულდეს ან არაკვალიფიციური მეწარმე შემოვიდეს და მიიღოს მონაწილეობა სხვათა შორის ამ საკითხზე დედაქალაქის მერი რამოდენიმეჯერ მთავრობის ხდომაზე შეეხო და ჩვენ კომპანიებსაც მოუწოდეთ და ვთხოვეთ რომ იყოს მათი მხრიდან მაქსიმალური ჩართულობა მუნიციპალიტეტის მიერ გამოცხადებულ ტენდერებში მხოლოდ იმის ხარჯზე რომ მათ კარგად გაანალიზონ თუ რა მოცულობებში იღებენ მონაწილეობას რავალდებულების აღება მოუწევთ და ან თავისი შესაძლებლობები შეაფასონ და სწორედ ამის მერე გადადგან ეს ნაბიჯი თუმცა ჩვენ იგივე შარშანდელი წლიდან გამომდინარე რაც პრაქტიკამ გვაჩვენა მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ისეთი პირობები ჩავდოთ ტენდერში რომ რაც შეიძლება არ შევზღუდოთ კონკურენცია მაგრამ ამავე დროს ვდებთ გარკვეული სახის ესე ვთქვათ მაღალ მოთხოვნებს რომ რაც შეიძლება მაღალი ხარისხის და მაღალი გამოცდილების მქონე კომპანიები შემოვიდეს რაღაც პრობლემები იგივე კახეთის გზატკეცილზე მერისგანაც მოვისმინოთ შენიშვნები საბურთალოს ახალ ესტაკადასთანაც იყო რაღაცა დარღვევები აი ამ ყველაფრის ფონზე რა დაახლოებით რა ვთქვათ პლუს მინუს ვადას აძლევთ კომპანიებს და თვითონ ამ პროცესს რომელიც ჩვენ რა თქმა უნდა როდესაც ამ პროექტებზე ვსაუბრობთ და ვამბობთ რომ ეს 2019 წლის ბოლოს დასრულდება ჩვენ არ გულისხმობთ რომ ეს აუცილებლად 31 დეკემბერს უნდა დასრულდეს. ნებისმიერი სამუშაოს დროს რაც არ უნდა მასშტაბური იყოს, ყოველთვის არის გარკვეული სახის გაუთვალისწინებელი სამუშაოები, რომელიც წინასწარ ვერ შეიძლება ვერც მეწარმემ, ვერც დამკვეთმა ვერ გასაზღვროს. სწორედ ამიტომ ყოველთვის აღებული გვაქვს ხოლმე რაღაცა სარეზერვო ვადა იმის გათვალისწინებით, რომ ნებისმიერი ან ტენდერი ჩავარდის შემთხვევაში, ან დამატებით გაუთვალისწინებელი მოცულობის აღმოჩენის შემთხვევაში, ჩვენი ნათქვამი პირობა, რაც მოსახლეობის მიმართ გვაქვს ნათქვამი, ის მაქსიმალურად შევასრულოთ. საკმაოდ დიდი კონკრეტულ პროექტებს რომ ასე ვთქვათ გავყვეთ და გადავხვით. დიდი გამოხმაურება იყო სანაპიროს მიწისქვეშ მოქცევაზე და აი 10,000 ჰექტარზე მის გამწვანებაზე. რამდენად რეალისტური ერთი პროექტი და მეორე რა ნაწილზეა საუბარი? მთლიანად მთელი სანაპიროს მიწისქვეშ გადატანაზე თუ გარკვეულ მონაკვეთებზე, რომელსაც დღეს მერია ფიქრობს? რეალისტობას რაც შეეხება ეს აბსოლუტურად რეალისტური არის გარკვეული სახის კვლევების გვაქვს ჩვენ ამ მიმართულებით ჩატარებული უამრავი შეხვედრა გვაქვს დარგის სპეციალისტებთან ამ მიმართულებით განხორციელებული აქ საუბარი არის როგორც გორგასლის ქუჩის ასევე მისი მიმდებარე საპირისპირო მიმართულებით მოძრავი მტკვრის სანაპიროს ორივე არეალის მიწისქვეშ ჩატანაზე რომლის საფუძველზეც მიწისზედა არეალზე შეიქმნება დამატებითი 5 ჰექტარი გამწვანებული სივრცე და ჯამში ეს ერთობლიობაში ჩვენ ვიცით იქ არის 300 არაგველის სახელობის პარკი მეიდანთან არის გამწვანებული ტერიტორია და ჯამში ეს გამთლიანდება და სწორედ იმ ფართობის მწვანე სივრცეს მივიღებთ რაც თქვენ წეგან ახსენეთ ჩვენ ეს არის შემიძლია ვთქვა ერთ-ერთი თულად განსახორციელებელი პროექტი, ვინაიდან აქ იცით ზოგადად გვირაბების გათხრა ბევრად უფრო მარტივი, ისა რთული არის სამუშაოების განხორციელების კუთხით, ვიდრე თქვათ მიწისზედა სამუშაოები, მით უმეტეს ამას ართულებს ისიც, რომ იქ არის უამრავი სხვადასხვა სახეობის კომუნიკაციები, მაგრამ ამ ყველაფრის და ამ რისკების გათვალისწინებით ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობთ, რომ ეს არის რეალისტური პროექტი და 2020 წლისთვის ეს დასრულებულია. აი ამ რეალისტური პროექტისთვის რა შეფასება შეგიძლიათ დღეს ან დაახლოებით ბიუჯეტი მესმის რომ არ არის გეგმა უკვე გაწერილი და მესმის რომ არ არის კონკრეტული ვთქვათ პროექტი შედგენილი, მაგრამ რა ეტაპზე ხართ ან თანხები დაახლოებით თუ იცით, აი რას ჩვენ გვაქვს წინა საპროექტო მოკვლევა გაკეთებული, რა თქმა უნდა ეს ვადებიც სავარაუდოდ გვაქვს აღებული, სავარაუდოდ თვითონ სამუშაოების შესრულების თანხავს ვფიქრობთ 100-დან 110 მილიონ ლარამდე და თვითონ სამუშაოების შესრულების ვადა იქნება როგორც უკვე ვთქვით 2 წელი. და ეს იგივე თბილისის გენგეგმასთან დაკავშირებულ საკითხი
საკითხებთან გამეკვეთაში ან ინტერესთა კონფლიქტში არ არა, ინტერესთა კონფლიქტში არანაირად არ მოდის, პირიქით ეს პროექტი კიდევ უფრო მეტად შეუწყობს მოსახლეობის მტკვართან მიახლოების საკითხს, რასაც ერთ-ერთი საკითხად თვითონ გეგმაც გვეუბნება და შესაბამისად ეს იქნება როგორც უკვე აღნიშნეთ ერთ-ერთი კარგი რეკრეაციული. კარგი, ამ რეკრეაციულ თემაზე მინდა გადავიდეთ. ამ პრეზენტაციაში საგზაო ინფრასტრუქტურის გარდა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები იყო პარკების მოწყობა, ჩვენ შესავალშიც ვახსენეთ რამდენიმე მიმართულებით და არა მხოლოდ პარკების მოწყობა, რამდენიმე თქვათ მიმართულების ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება. ბიზნესიც იმყოფებოდა ამ შეხვედრაზე, რომელთა ნაწილთანაც ჩვენ მოვახერხეთ გასაუბრება. ისინი აღნიშნავენ თქვენთან კომუნიკაციის შემდეგ, რაც ჩვენ ინფორმაცია გვაქვს, რომ სამშენებლო პროცესში ჩართული ბიზნესი არ იქნება, ამას დედაქალაქის მერია უზრუნველყოფს, მაგრამ შემდგომში თქვენ გქონდათ საუბარი მათთან თანამშრომლობაზე და გარკვეული კომუნიკაცია არსებობდა. თუ შეგვიძლია დღეს ამ კომუნიკაციის ნაწილი უკვე ჩვენთვისაც გასაზიარებელი გავხადოთ და მაყურებელთაც მივაწოდოთ ინფორმაცია, რა შეთავაზება შეიძლება გაკეთდეს და პარკების და სწორედ ამ სხვადასხვა ინფრასტრუქტურული მიმართულებით გეგმების შედგენისას რაზე დაყრდნობით შეარჩიეთ, რომელი ადგილი რა თქვათ თემით უნდა დაეტვირთოს და სად შეიძლება იყოს სპორტული მოედანი და სად სხვა მიმართულების სივრცე მოწყობილი. რაც შეეხება ბიზნესის ჩართულობას, მე შემიძლია გითხრათ, რომ დედაქალაქის მერია აქტიურად თანამშრომლობს ბიზნეს სექტორთან. ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ ხოლმე მათ შევთავაზოთ ისეთი წინადადები, რომელიც მათთვის ხელსაყრელი იქნება და ამავე დროს დაიცავს დედაქალაქის ინტერესებს. როდესაც ჩვენ საუბრობთ ბიზნესის ჩართულობაზე, აქ ბუნებრივი არ იგულისხმება მათი ჩართულობა საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობაში. ჩვენ გვაქვს რამოდენიმე პროექტი, მაგალითად შემიძლია ვთქვა ფიროსმანის ქუჩის და მდებარე არეალის რეაბილიტაცია, რომელიც ვიცით რომ არის დედაქალაქის ერთ-ერთ ცენტრალურ უბანში. შესაბამისად, იქ ისტორიული სტატუსის მქონე შენობების რაოდენობა არის მინიმალური. სწორედ ეს არის ერთ-ერთი ის არეალი, რომელიც ჩვენ შეგვიძლია ბიზნეს შევთავაზოთ, იმის ხარჯზე, რომ იქ მოხდეს არსებული მოსახლეობის დაკმაყოფილება და დამატებით შეიქმნას ფართები, რომელიც უკვე იქნება კონკრეტული ბიზნესის საკუთრება, სადაც სამომავლოდ შეძლებენ და აქ მათი თანამონაწილეობა არის მათ შორის ამ ფართების მოწყობა, თუ თქვენ უკვე რაღაცა ფორმით ჩაბარებაზე აკეთებთ გათვლას, თუ აი თქვა თანამშრომლობის ფორმა, როცა შეთავაზებულია ორმხრივად სარგებლიანი უნდა იყოს, ისე როგორც თქვა თანამონაწილეობა. მუნიციპალიტეტისთვის სარგებელი იქნება უდიდესი, იმის გამო, რომ აქ დედაქალაქი მიიღებს კიდე ერთ დამატებით რეაბილიტირებულ არეალს, თან ეს მოხდება არა ბიუჯეტის ხარჯზე, არამედ კერძო ბიზნესის ხარჯზე. რაც შეეხება ბიზნესის ინტერესს, ეს არის, რომ როგორც წეგან აღვნიშნეთ, დედაქალაქის ერთ-ერთ ცენტრალურ უბანში ექნებათ დამატებით ახალი შექმნილი ფართები რეაბილიტირებულ უბანში, რომლის საბაზრო ღირებულება გაცილებით უფრო მეტი იქნება, დაახლოებით 3 ჯერ უფრო მეტი იქნება, ვიდრე დღეს არის, რომელსაც მე გამოიყენებენ თავიანთი შეხედულებით. დასრულდება ხო ფიროსმანის პროექტი 2020 გვაქვს 50 მილიონია წინასაფრთხო. თუმცა მიუხედავად რომ აღნიშნეთ, რომ არ არის ისტორიული შენობები ფიროსმაზე იგივე მაგალითად, იქნება თუ არა სავალდებულო ბიზნესებისთვის კონკრეტული თქვათ ფასადის გაკეთება, ანუ ამას მერია უზრუნველყოფს და მერია დაუდგენს წესებს, თუ ბიზნესი თავისუფალი იქნება და უბრალოდ ეს რა თქმა უნდა ეს მერიასთან კომუნიკაციით მოხდება. ჩვენ უბრალოდ ამას ვერც და არც დაუშვებთ, რომ ყველამ თავისი შეხედულებით აკეთოს, პირიქით მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ერთიან ჩარჩოში მოექცეს თუნდაც ფასადები, რომ კიდევ უფრო მეტად და უფრო რაც შეიძლება მოკლე პერიოდში უფრო დიდი შედეგი ნახოთ. ანუ კონცეფცია ერთი იქნება. კიდევ ერთი სანამ დავასრულებთ, მოკლედ მინდა გითხოთ, ხიდების დემონტაჟი გიგმება საფეხმავლოში, რომელიც არის რითი ჩაანაცვლდება და ეს პროცესიც დასრულდება თუ 2019 წელს. ზოგადად მე შემიძლია გითხრათ, რომ ნებისმიერი საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობის დროს ჩვენ პრიორიტეტს ვიღებთ ქვეითად მოსიარულეებზე. შესაბამისად, ნებისმიერი პროექტი სანამ დაიგეგმება, გათვლა კეთდება, რომ ეს უფრო ყველაზე კომფორტული უნდა იყოს ქვეითად გადაადგილებისათვის. გუშინ მთავრობის ხდომაზე რა საკითხად შევეხეთ, აქ არის ხიდები, რომლებიც რეაბილიტაციის შედეგად უკვე ფუნქცია დაკარგა. იმ არეალებში გუშინაც ვახსენეთ მაგალითი მერიის წინ ჩარტავას ქუჩაზე, სადაც მოეწყო ფეხით გადასასვლელი და იმ ხიდს ფაქტურად იქ აღარავინ აღარ იყენებს. ესეთი და მსგავსი სახის ხიდები, რომელიც ქალაქში არის, ან შეიძლება რეაბილიტაცია იმ არეალში არ გაკეთებულა, მაგრამ მარტივი ჩარევით, დამატებითი შუქნიშნის მოწყობით, დამატებითი ზედაპირება გადასასვლელის მოწყობით, ის ხიდი ან ყველა ხიდს არ აიღებთ, აიღებთ იმ ხიდებს, რომელიც უკვე არ არის. მაგრამ 19 ეს კონცეფცია, რაც თქვენ საუბრობთ, დამატება შეიძლება იყოს. ჩვენ ველოდებით ასევე მთლიანი საგზაო მარშრუტების ცვლილებასთან დაკავშირებით კონკრეტული კვლევის შედეგებს და ამ ყველაფრის გადაწყობას. იქნება თუ არა ეს ყველაფერი თანხმდრაში თუ სანამ არ დასრულდება მოკვლევა ამასთან დაკავშირებით არ იქნება
კონკრეტული თქვათ შედეგები დადებული, ესეც დროსთან იქნება. რა თქმა უნდა, ჩვენ საბოლოო შედეგებს უნდა დაველოდოთ ამ კომპანიის მიერ დადებული მოკვლევის, თუმცა მე შემიძლია გითხრათ, რომ ის პროექტები, რაც დღეს ხორციელდება, აბსოლუტურად ყველა თანხმდრაშია მათ ხედავთ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს მათთან კომუნიკაციები, შეხვედრები, ერთობლივად გადაწყვეტილების და მაგის მიხედვით ხდება შემდგომი სამუშაოების დაგეგმა. მე როგორც იცი ზაფხულში იქნება ამ კონკრეტული კვლევის შედეგები საბოლოოდ. ველოდებით ძალიან დიდი ინტერესით. მადლობა ამის რომ იყავით ჩვენთან ერთად და მუდმივად გვიახლებთ ინფორმაციებს. ირაკლი ბენდელიანს თბილისის მერის მოადგილეს მასპინძლობდით საქმიანი დილის სტუდიაში. დარწმუნებული ვარ მერის მხრიდან ინფორმაციები არც მომავალში მოგვაკლდება და არც თავად აკლდება სხვადასხვა საინტერესო პროექტების გაზიარებას. სარეკლამო პაუზა გველოდება წინ, იქამდე გრძელვადიანი ამედის პროგნოზს გადავხედოთ და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. ამედის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. პირველად ევროპელმა მომხმარებელმა ქართულ თაფლს გემოგაუსინჯა. ეს კარგიც არის და ცუდიც. ცუდი ის არის, რომ ჯერ ვერ გიყვებით ამბავს ერთ წარმატებულ კომპანიაზე ან მეფუტკრეზე, რომელიც პროდუქტის ექსპორტს ახორციელებს, თუმცა კარგი ის არის, რომ ამ შესაძლებლობას კიდევ ერთი ნაბეჯით ვუახლოვდებით. ბერლინში გამართულ საერთაშორისო მწვანე კვირაულის გამოფენაზე ქართული თაფლით 18-27 იანვარს ვიყავით წარდგენილები. ქართული თაფლი ევროპის ბაზარზე სპეციალურად შექმნილი ბრენდით თაფლი იყო წარმოდგენილი და ამ ყველაფერში მნიშვნელოვანი წვლილი საქართველოს მთავრობასთან ერთად კვლავ ევროკავშირმა შეიტანა. თავად ამ ბრენდზე გეტყვით ერთი-ორ სიტყვას, ვიდრე სტუმრებს წარვადგენთ, ბრენდი აერთიანებს პრემიუმ კლასის ქართულ თაფლს, მხოლოდ იმ წარმოებლებს მიეცემა თავიანთ პროდუქციაზე თაფლის ლოგოს განთავსების საშუალება, რომლებიც მეფუტკრეობის თანამედროვე და წამყვან ტექნოლოგიებს მისდევენ და აკმაყოფილებენ პროდუქტის უნებლობის უმაღლეს სტანდარტებს. ამ ბრენდის ქვეშ ქართული თაფლის პირველი პარტია ჟპს ჯეონატურალის და კერძო მეწარმე თამაზ გლონტის პროდუქციას მოიცავს. აი ეს არის სწორედ ის თაფლი, რომლის ქვეშიც ეს ყველაფერი გაერთიანდა და სწორედ ამ კომპანიების წარმომადგენლებს უმასპინძლობს დღეს სტუდიაში ვახტანგ გლონტი, მეწარმე თამაზ გლონტის სავაჭრო წარმომადგენელი კონსულტანტი მეფუტკრეობის დარგში, გიორგი იაშვილი, ჯეონატურალსის დამფუძნებელი და დირექტორი და რა თქმა უნდა GIZ-ის კომუნიკაციის ექსპერტი თია კენჭაძე არიან ჩვენთან ერთად. GIZ-ი აქტიურად იყო მათ შორის ამ ყველაფრის განხორციელებაში ჩართული და მათი მხარდაჭერით ხდებოდა ქართული მეთაფლების და ქართული პროდუქტის წარდგენა ევროპულ ბაზარზე. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ქალბატონთია, თქვენგან დავიწყებ. თაფლი არის პროდუქტი, რომელსაც ბევრი დაბრკოლების გადალახვა ხდება, იმისთვის რომ ევროპულ ბაზარზე მოხდეს, მიუხედავად თავისუფალი სავაჭრო ურთიერთობისა ამ უდიდეს ბაზარზე. რა ეტაპები გაიარა თაფლმა, რომელმაც ერთი ბრენდის ქვეშ გაერთიანა კონკრეტული პროდუქტები და როგორ მოხდა ეს თაფლი შესაბამისად ევროპული
მომხმარებლისათვის. კი ბატონო, უპირველეს ყოვლისა ვეკან მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა, რომ მოგეცა საშუალება, რომ ამ ტკბილი თემით დავიწყოთ საქმიანი დილა დღეს. განსაკუთრებით ამაყოა ჩვენთვის ქართული თაფლის წარმოდგენა და ორი პატივცემული ვახტანგის და გიორგის სტუდიაში სტუმრობა ჩემთან ერთად, ვინაიდან ფაქტობრივად ეს არის დაგვირგვინება იმ გრძელი გზის, რაც 2 წელიწადზე მეტი ხნის განმავლობაში და ძალიან ინტენსიური მუშაობის, მათთან უშუალოდ ძალიან მჭიდრო თანამშრომლობის, რომელიც მიგვიყვანა ბერლინში მწვანე კვირეულის გამოფენამდე. ჩვენ პროექტის კოლეგები, ამას ვარქვათ, ფუტკრიდან ევროპელ მომხმარებლამდე მივიტანეთ ფაქტობრივად ქართული თაფლი. ფაქტობრივად აი მე რაც მახსოვს 2014 წლის შემდეგ, მას შემდეგ რაც საქმიანი დილა დაიწყო, მას შემდეგ რაც BMG-ს პროექტებია, როდესაც საუბრობდით და ქონდა არაერთხელ ამ თაფლზე საუბარი, სულ იყო გარკვეული ნაბიჯები იდგმებოდა, შემდეგ ისევ უკანსვლა იყო ევროპის ბაზარზე ვერ შევდიოდით, იქ ანტიბიოტიკების თემა იყო, იქ თქვათ სისუფთავის თემა იყო, ერთგვაროვანის, აქ მოცულობისაც მათ შორის, აი როგორ დაიხვეწა ეს პროცესი ამ წლების განმავლობაში, ბატონო. ბატონო, პირველ რიგში მოგესალმებით, მოგესალმებით ტელემაყურებელს. რა თქმა უნდა, ეს ამას წინ უძღვოდა 2 წელიწადნახევრიანი შრომა და ჩვენი ექსპერტების დახმარება GIZ-ის საშუალებით ევროკავშირის ტექნიკური პროექტის პარკლებში და ევროტექნიკური დახმარების პროექტის პარკლებში ჩვენ შევძელით რომ ტექნოლოგიები და მეთოდები, რომლებიც აკმაყოფილებს ევროსტანდარტებს, დაგვენერგა ჩვენ მეფუტკრეობაში და საწარმოში, რამაც მოგვცა შესაძლებლობა, რომ 2 წლის შემდეგ მივიღო ის პროდუქცია, რომელიც აკმაყოფილებს ევროსტანდარტებს. აი, რაში მდგომარეობს ეს სტანდარტები? უფრო გასაგები რომ იყოს ბევრისთვის, აი რა უნდა გამოასწორონ მწარმოებლებმა იმისათვის, რომ მათაც შეძლონ კონკრეტული მიზნის მიღწევა? ეს შეიძლება დავყოთ 2 ეტაპად. ეს არის პირველი ფუტკრის ოჯახების მოვლა, ანუ მკურნალობა იმ პრეპარატებით და იმ მეთოდოლოგიით, რომელიც შეესაბამება ევროსტანდარტებს. ანუ ანტიბიოტიკების აღმოცემა, ისეთი წამლების გამოყენება, რომელიც დასაშვები არის ევროპისთვის. მეორე ეტაპი არის უკვე წარმოების პროცესში, როდესაც უნდა იყოს გამოყენებული ის დანადგარები, მოწყობილობები, ასევე თვითონ საწარმოს მოწყობა, რომელიც აკმაყოფილებს ეროვნული სურსას, ეროვნულ სააგენტოს მოთხოვნებს. ეს ორივე უნდა იყოს კომპლექსში, თანხმდრაში, რომ შესაბამისად საბოლოო პროდუქტმა დააკმაყოფილოს ის მოთხოვნები, რომელიც აქვს ევროპაში. აი რა საშუალებებს ხსნის უკვე აი ამ ბრენდის ჩამოყალიბება თაფლის, უკვე წარდგენა ევროპის ბაზარზე, იქ ადამიანებისთვის გაცნობა, იქ იყო დეგუსტაცია და ასე შემდეგ. რა საშუალებებს ქმნის ერთი და მეორე, ახლა რა ეტაპზე შეგიძლიათ თქვენს, მათ შორის ცხადია გადახვიდეთ წარმოების მიმართულებით. მოგესალმებით პირველ რიგში. რა თქმა უნდა, წარდგენილი იყო ჩვენი ორი კომპანიის თაფლი მწვანე კვირეულზე. ქონდა ორი ტიპის ორი სახის თაფლი ქონდა წარდგენილი და მოლაპარაკებები იყო იმპორტიორებთან, სადაც პირველი პარტია საცდელი შევიდა ბერლინის მცირე მარკეტებში და რამოდენიმე კვირაში ჩამოგვივა პასუხი, თუ რა რაოდენობის თაფლი უნდა გავგზავნოთ უფრო დიდი მოცულობით, რა თქმა უნდა. მოცულობას რაც შეეხება და ფერმერების ჩართვას ამ სპექტრში, შეგვიძლია ესე ვთქვათ, რომ პირველი მოთხოვნის შემდეგ გვეცოდინება თუ რა რაოდენობის თაფლი გჭირდება შემდეგი ეტაპებისთვის. ანუ გარდა იმისა, რომ თქვათ არის გარკვეული სტანდარტები და ამის დაკმაყოფილება არის გამოწვევა, მეორე გამოწვევა არის მოცულობა, ხო? ანუ რა მოცულობას მიწოდების უზრუნველყოფა და ჩვენ რა შეგვიძლია შევთავაზოთ? ანუ დღეს რა შეგვიძლია შევთავაზოთ ჩვენ მათ? ორი კომპანიის რაოდენობების გეტყვით დაახლოებით 20 ტონის წარმოება შეგვიძლია წლის განმავლობაში ორ კომპანიას და ეს პირველი ეტაპი იქნება. ჩვენ შემოთავაზება იყო, რა თქმა უნდა, უფრო ფართო მარკეტების ქსელში შესვლაზე, რაზეც ჩვენ პირველ ეტაპზე უარი ვთქვით, იქედან გამომდინარე, რომ უწყვეტ ნაკადს ვერ მივაწოდებდით პროდუქციის და ფერმერების ჩართვასთან ერთად, ქართველი ფერმერების ჩართვასთან ერთად, რა თქმა უნდა, ეს სპექტრი გაიზრდება და უფრო ფართომასშტაბიან მარკეტებში. ორ ნაწილად დავყავით ის ეტაპები, როდესაც შესაძლებელი ხდება კონკრეტული წარმოებლისათვის ევროპულ ბაზარზე თაფლის გატანა. რამდენად რთულია ამ ყველაფრის დაკმაყოფილება? ჩვენ შეიძლება ჩამოვთვალოთ, შეიძლება რეკომენდაციებიც გავცეთ ამ ეთერიდან პროექტების ფარგლებში და ასე შემდეგ, მაგრამ თქვენ უკვე გამოცდილ ადამიანებს, რომლებსაც საკუთარ თავზე გაქვთ გამოცდილი და გადატანილი ეს ყველაფერი, რამდენად რთულია და რეალურად თქვენი გადმოსახედიდან ეს ინფორმირების პრობლემაა, ზუსტი თქვათ ინფორმაციის ცოდნის, თუ უფრო სირთული არის იმ
იმისა, რომ ყველა ეს მოთხოვნა დაკმაყოფილდეს. მოგახსენებთ, ეს ყველაფერი დამოკიდებულია ფერმერების ცოდნაზე მეფუტკრეობის მიმართულებით. საბოლოო ჯამში მაინც მივდივართ ცოდნასთან. ჩვენ გვჭირდება ევროპული სტანდარტის ცოდნა, თანამედროვე ცოდნა, რომ საწარმოო ჯაჭვის თითოეულ რგოლში ვაკეთოთ ის საქმიანობა, რასაც ითხოვს ევროპული ბაზარი. ეს დაწყებულია ფუტკრის მოვლიდან, რა თქმა უნდა, და პრეპარატების გამოყენებიდან და თვითონ ფუტკართან ურთიერთობიდან, აქ არის ფიჭების ცვლა, პრეპარატების გამოყენება, შემდეგ თაფლის და ფიჭების ამოღება, შემდეგი ეტაპი არის ამ თაფლის გამოწურვა, ფილტრაცია, დაკუპაჟება. ეს ყველა ნაბიჯი უნდა იყოს ევროპულ სტანდარტთან მიახლოებული მაინც პირველ ეტაპზე, რომ ჩვენ შევძლოთ თაფლის ხარისხობრივი მაჩვენებლის გაზრდა. ანუ მივიღოთ ევროპული ხარისხის, ანუ ჩვენი თაფლი რა თქმა უნდა ლაბორატორიიდან მიღებული პასუხით ჩვენი თაფლი შედის მაღალი სეგმენტის თაფლში. თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, რა მოცულობის წარმოების საშუალება გვაქვს საქართველოში? ან თქვენ იცნობთ სხვა ფერმერებსაც, ადამიანებს, ვინც ამ პროცესებში არის ჩართული, შეიძლება არ აქვთ მათ სტანდარტები, მაგრამ შეიძლება სურდეთ მათ ამ სტანდარტების მიღწევა. აი, რა მოცულობა შეიძლება გავიდეთ და შემაფერხებელი გარდა მწოდნისა შეიძლება იყოს თუ არა ის, რომ თქვათ ისინი მაინც და მაინც არ ფიქრობენ ევროპულ ბაზარზე და ყიდიან იმას, თქვათ, რაც იყიდება საქართველოში. მოგახსენებთ, პოტენციალი არის, რა თქმა უნდა, ეს 20 ტონა არაფერი არა ჩვენი წარმოების. რამოდენიმეჯერ ბევრად მეტი არის პოტენციალი. თავარია, რამდენად ჩართული იქნება თითოეული ფერმერი, რამდენად მოინდომებს გასვლას. მე ასევე შემიძლია რომ არ არის ადვილი აქ ჩართვა. აქ ეს დამოკიდებულია როგორც ცოდნასთან, შრომასთან, ასევე გარკვეულ ფინანსებთანაც, იმიტომ უნდა მოხდეს ფიჭების შეცვლა, ახალი ფიჭების მეთოდოლოგიის დანერგვა, იმ პრეპარატების გამოყენება, რომელიც დასაშვები არის ევროპისთვის. იოლი გზა ნამდვილად არ არის. თუმცა მეტი შემოსავალია, აქ უფრო დიდი მნიშვნელობა აქვს როგორც შემოსავალს, ასევე სტაბილურობას. ქართული ბაზარი, ვინაიდან მწვდომარეობა დაბალი არის საკმაოდ მერყევი. თქვენ გქონდათ მცდელობა სანამ ამ პროექტში ჩაერთობდეთ, რომ თქვენი პროდუქტი ევროპულ ბაზარზე გაკეტანათ? მცდელობა იყო, მაგრამ რეალურად მე არ გამიტანია, ვინაიდან ვიცოდი რა გამოწვევებიც იქნებოდა და ამიტომ დიდი სიამოვნებით დავთანხმდი ამ პროექტში ჩართულობას. ქალბატონთეა, გასაგებია რომ მოთხოვნა იქნება, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ ამ ორი კომპანიის წარმომადგენელი მოახერხებს ამ შემთხვევაში მომხმარებლის დაკმაყოფილებას იმ დონეზე, რომ მოთხოვნა გაიზარდოს. შესაბამისად, ჩნდება შესაძლებლობა, რომ სხვა კომპანიებიც ჩაერთონ. JZ-ის პროექტი ვის და რა ფორმით თავაზობს, რომ მათაც მიიღონ ინფორმაცია, ტექნიკური დახმარების რესურსი და ასე შემდეგ, რა პლატფორმა, რა შესაძლებლობაა იმისათვის, რომ კიდევ მეტი ასეთი წარმატებული მწარმოებელი ყავდეს. ანუ როგორც იცით, ჩვენი პროექტი ევროკავშირის თანადაფინანსებით მიმდინარეობს და ევროკავშირი ზოგადად ძალიან ერთ-ერთ პრიორიტეტულ მნიშვნელობას ანიჭებს სწორედ აი ამ დარგის განვითარებას, ამასთანავე საექსპორტოდ მომზადებას. ჩვენ ყავს აი ესეთი ორი მშვენიერი პროფესიონალი ადამიანი, რომელმაც უკვე გაიარეს ეს გზა. ყველაზე კარგი მაგალითია შეიქმნა წარმატების ისტორია, ფაქტობრივად დაწყებული თაფლის იდენტიფიცირებიდან, ტესტირების ეტაპი, ეტიკეტების, ასე ვთქვათ, კონკრეტული წარწერების, ზუსტად დატანის ეტაპენ ყველა ნაბიჯი გავიარეთ გერმანელი წამყვანი კონსულტანტების, ადგილობრივი ექსპორტის განვითარების ასოციაციის ჩართულობით. ანუ ფაქტობრივად მოვამზადეთ ქართული თაფლი, ხარისხიანი ქართული თაფლი ექსპორტისთვის. ეს გზა მათ გაიარეს და ეხლა ჩვენ GIZ-ი ევროკავშირიც ჩვენი პროექტის მეშვეობით ეს იქნება სხვა პროექტები, რომელსაც ევროკავშირი ასევე განაგრძობს და დააფინანსებს. რა თქმა უნდა, გამოვიყენოთ მათ, შევქმნით, ხელშეუწყობთ მათ გარშემო რაღაც პლატფორმის ჩამოყალიბებას, რომ ეს ცოდნა იქნას გაზიარებული. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა მიმდინარეობდა თითოეულ აი ამ ეტაპზე. თვით ბერლინში წარდგენაც ქართული სტენდის ორგანიზება სამინისტროს მიერ იყო ორგანიზებული. ჩვენი პროექტის ფარგლებში ფაქტობრივად უკვე ვასრულებთ კონკრეტული სახელმწიფო პრინციპების გაიდლაინების შემუშავებას, ეგრეთ წოდებული კარგი მეფუტკრეობის პრაქტიკის დასანერგად. და უკვე იქნება აი სახელმწიფო ბაზაც, ანუ მთელი, რომელიც იქნება თანხმდროში ტექნოლოგიურ რეგლამენტთან, სხვადასხვა სტანდარტებთან.
ამ სფეროში და ფაქტობრივად იქნება ძალიან ბევრი საშუალება, ეს იქნება თქვა შეხვედრები, ვერქშოპები, ერთი წარმატებული მაგალითი ყოველთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის სხვა დანარჩენებისათვის. სწორედ ასეთი ტიპის პროდუქტები ქმნის დამატებულ ღირებულებას სოფლის მეურნეობაში, რომელზეც ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია და ეს გზა იყო რთული, მაგრამ დარწმუნებული ამ გარემოსახედიდან ახლა არის ძალიან სასიამოვნო, რომ ეს გზა ადამიანებმა გაიარეს. წარმატებით წარდება, რა თქმა უნდა, ყოველთვის ასე. წარმატებებს გისურვებთ კიდევ უფრო მეც მომავალში და ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. საქმიანი დილის სტუდიაში ვახტანგ ღოლონც, იდმეწარმე თამაზ ღონტის სავაჭრო წარმომადგენელ კონსულტანტს მეფუტკრეობის დარგში, გიორგიაშვილს ჯეონატურალსის დამფუძნებელს და დირექტორს და თია კენჭაძეს GIZ-ის კომუნიკაციების ექსპერტს მასპინძლობდით. მადლობა მათ კიდევ ერთხელ სტუმრობისათვის და წარმატება ქართულ თაფლს, აი ასეთი არაჩვეულებრივი ბრენდით, რომელიც უკვე გერმანელებისათვის ხელმისაწვდომია და არა მხოლოდ ამ ორი კომპანიის სახელით ბევრს ექნება კიდევ შესაძლებლობა, რომ ჩაერთოს ასეთ არაჩვეულებრივ პლატფორმაზე. ბედნიერ დღეს გისურვებთ, ამით ვასრულებთ საქმიან დილას, წარმატებულ დღეს და დაელოდოთ საქმის კურსის ეთერის დღევანდელ გამოშვებაში. ბექაბაციკაძესთან ერთად და მე ხვალ გემშვიდობებით.